დილა მშვიდობისა ყველას, წარმატებულ ბედნიერ და რა თქმა უნდა საქმიან 4 შაბათს გისურვებთ. დღეს 20 თებერვალია, მაშასე ევროკავშირში ექსპორტი შემცირდა, დსთ-ში გაიზარდა, იანვარში ამ ქვეყნების ჯამური წილი ექსპორტში 78% აღწევდა. იმედია პირველმა ნიუსმა დაგარწმუნდათ, რომ ჩვენ საქმიანად და საქმიანი დილით ვიწყებთ. პირველზე მაუწყებლობა საქსტატის ინფორმაციით უმუშევრობის დონე 15 წლიან მინიმუმზეა 2018 წლის მეოთხე კვარტალში უმუშევრობის დონე წინა კვარტალთან შედარებით უმნიშვნელოდ გაიზარდა საქსტატის ცნობით უმუშევრობის დონე 1,1%-ით ზრდის შემდეგ 12,3%-ია. TBC ბანკის დამფუძნებლები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე საკანონმდებლო ორგანოს წევრების შეთავაზებას განცხადებით გამოეხმაურნენ და პარლამენტში მისვლაზე და შესაბამის კომიტეტებში 11 წლის წინ განხორციელებულ ტრანზაქციასთან დაკავშირებით მოსმენაში მონაწილეობაზე მზადყოფნას აცხადებენ. მანამდე კი TBC ბანკის დამფუძნებლები თანამშრომლებს წერილობით მიმართავენ და ბანკის გუნდს ჯგუფის ბიზნეს ისტორიის 29 წლის მანძილზე სახელმწიფო უწყებების მხრიდან უპრეცედენტო შემოტევებზე და წნეხზე აცნობენ. გიორგი ხობულია კი ირწმუნება, რომ TBC ბანკის საქმეს ანაკლია სპორტის დაფინანსებაზე გავლენა არ ექნება. რომან კაკულია კი ამბობს, რომ ეს სიტუაცია ყველაფერს ურტყავს. საქართველოს ბანკი წელს აქციონერებზე გაზრდილი დივიდენდის გაცემას აანონსებს და სამომავლო გეგმებში დოლარში დენომინირებული ობლიგაციების გამოშვებასაც განიხილავს. პარკები და სკვერები კაპიტალური მშენებლობისგან დაცული იქნება. ამის შესახებ ცალსახად და გასაგებად ამბობს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე კახა კუჭავა, რომელიც გუშინ ბექა ბაციკაძეს საღამოს ეთერში საქმის კურსში ჩააყენა ჩვენი საქმიანი მაყურებელი. და 4 წლიანი რენოვაციის შემდეგ, რომელსაც წინ კონსერვაციაც უძღოდა, შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი იხსნება არაბის შეიხების საკუთრებაში გადასული 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს გახსნა 2019 წლის 1 მარტს არის დაგეგმილი, მიღებულია ჯავშნები, 2 მარტს კი გრანდიოზული რამდენიმე ასეულკაციანი ღონისძიებაც არის დაგეგმილი. გუშინ BMG-ს მაყურებელს ჰქონდა საშუალება დამდგმარიყო ნინი ლონგურაშვილის ლაივ ვიდეო ტურით. ჯერ კიდევ არ გახსნილი, თუმცა სერიოზულად განახლებული შერატონ მეტეხი პალასით. განსაკუთრებული სენტიმენტები ყველას გვაქვს ამ სასტუმროსთან მიმართებაში. და ქართული კომპანია Wi-Fi-ში მეზობელ ქვეყნებში უფასო Wi-Fi-ს duty free ზონებში დააყენებს. წარმატებები Wi-Fi-ს და მის არაჩვეულებრივ გუნდს. შეგერეთ ბიჭებო, ჩვენს თქვენთან ერთად ვართ. დილა მშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს საქმიანი დილა. ფიროსმანი მოგზაურობას აგრძელებს, შემდეგი გაჩერება არც მეტი არც ნაკლები საფრანგეთი იქნება, ქალაქ არლიში მდებარე ვან გოგის მუზეუმში ნიკო ფიროსმანის ნამუშევრები ლეგენდარული ფერმწერის ნახატების გვერდით გამოიფინება. ფიროსმანის გამოფენა სახელად ნიკო ფიროსმანი სამყაროთა შორის მოხეტიალე, მინდა აღნიშნო, რომ სათაური არის ბრწყინვალე. თავდაპირველად ვენაში, ალბერტინას მუზეუმში პიკასოს, კლოდ მონეს და ედვარდ მუნკის შემოქმედებასთან ერთად იყო წარმოდგენილი. იგივე ნამუშევრები გამოიფინება საფრანგეთის ქალაქ არლიში მდებარე ვან გოგის მუზეუმშიც. გამოფენა 2 მარტს გაიხსნება და 30 ივნისამდე გაგრძელდება. ამ დროისთვის ფიროსმანი გერმანიაში მოდელიანის, მალევიჩისა და პიკასოს შემოქმედებასთან ერთად არის წარმოდგენილ გამოფენილი. ნახატების გაყიდვით დაწყებული ბიზნესი, ასეთია TBC ბანკის მესვეურთა ბიზნესის ისტორიის გარიჟრაჟი და იდეაში პროლოგი ადრეულ 90-იანებში, სწორედ ნახატებით გაყიდული თანხების სწორად განთავსებამ და სხვების ინტერესმა ენდოთ ფული ხაზარაძისთვის და მისი პარტნიორებისთვის აიძულა მამუკა თავის დროზე დაეარსებინა ბანკი და შემოეკრიბა გუნდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაკროეკონომიკის ფაკულტეტიდან
იმ დროისთვის, ანუ დაახლოებით 27 წლის წინ, TBC ბანკის გარდა კიდევ 237 თუ არ ვცდები ბანკი არსებობდა, ეხლა ბანკი თუ ბანკა კაცმა არ იცის. დღეს კი 27 წლის თავზე მამუკა ხაზარაძეს აი ასეთი წერილით უწევს მიმართოს TBC ბანკის 7000-ზე მეტ თანამშრომელს ბადრი ჯაფარიძესთან ერთად. მეგობრებო, თბილისელებო, ჩვენ ბიზნეს ისტორიის 29 წლის განმავლობაში ვიმყოფებით უპრეცედენტო შემოტევებისა და წნეხის ქვეშ სახელმწიფო უწყებების მხრიდან. ეს არის ორკესტრირებული თავდასხმა, რომლის მიზანია ჩამოგვაშორონ მე და ბადრი ჩვენ საკუთარ საქმეს, რომელსაც 27 წელი შევწირეთ თქვენთან ერთად. ასევე ჩვენ და ბანკს დაგვაბრალონ ყველაზე საშინელი დანაშაული ფულის გათეთრება და შემდეგ დაეპატრონონ ბანკს. ამას ვერ დაუშვებთ. ჩვენი გუნდი არის წარმატების მაგალითი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. ჩვენ ერთად შევქმნით ეს უნიკალური კულტურის ურთიერთობებისა და ტრადიციების მქონე პროფესიონალთა გუნდი. დღეს ამ გუნდის გახლეჩვა და დაშლა უნდათ. ამას ვერ დაუშვებთ. დღეს როგორც არასდროს ერთად დგომა არის გადარჩენის ერთადერთი შანსი. ბრძოლა არ იქნება ხანმოკლე. სჭირდება გამძლეობა და სიმამაცე. ღმერთი იყოს ჩვენი შემწე ამ უთანასწორო და უსამართლო ომში. ჩვენ ვიბრძოლებთ, ჩვენ გავიმარჯვებთ. ხაზარაძე და ჯაფარიძე გუშინ საჯაროდ მიმოწერის გარეშე ღიად გამოეხმაურნენ პარლამენტართა ინიციატივას მოусმინონ TBC ბანკის მესვეურებს, მივესალმებით პარლამენტის წევრების მზაობას შესაბამის კომიტეტებში მოსმენულ იქნას ინფორმაცია 11 წლის წინ განხორციელებულ ტრანზაქციებთან დაკავშირებით. მზად ვართ დეპუტატებისთვის ხელსაყრელ დროს მივიღოთ მონაწილეობა შესაბამისი ფორმატის შეხვედრაში. ასეთი რამ არის ნათქვამი განცხადებაში. ეს განცხადება ბანკის დამფუძნებლებისგან მოყვა საპარლამენტო უმცირესობის მოწოდებას TBC ბანკის სამეფო უყურეო საბჭოს თავმჯდომარესადმი, სადაც მამუკა ხაზარაძეს პარლამენტში მისვლა და მათ საქმესთან დაკავშირებით ღიად საუბარი შესთავაზეს. ისე საპარლამენტო უმცირესობა კარგად იყოს და უმრავლესობამაც მამუკა მდინარაძემაც ობიექტური სურათისთვის რეალობა არის ასეთი. გუშინ დილიდან ადასტურებდა, რომ საკომიტეტო მოსმენის დონეზე პარლამენტი მზად იყო მოესმინა TBC-ის მესვეურებისთვის, სხვა შორის ანალოგიური განცხადებები საპარლამენტო ოპოზიციის გარდა ასევე გააკეთეს არჩილ თალაკვაძემ და პარლამენტის ვიცე-სპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა. და რას ფიქრობს ამასობაში მთავრობა? სხვა შორის ყველასთვის გასაკვირად ეროვნული ბანკის ტრადიციული კონსერვატიული დუმილის ფონზე ისე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მეკობა გვენეტაძეს და მის არაჩვეულებრივ გუნდს, რომელთა პროფესიონალიზმს ძალიან დიდ პატივს ვცემ, უსურვებ ღირსეულად გამოვიდნენ ამ ურთულესი ვითარებიდან. ხო და იმას ვამბობდი, რომ პროკურატურის და ეროვნული ბანკის დუმილის ფონზე საკმაოდ აქტიურია მაკენზიდან ეკონომიკის მინისტრად განმოვარგებული გიორგი ქობულია, რომელიც უკვე მეორე ჯერზე იმეორებს ქუთაისის შემდეგ, რომ TBC ბანკის საქმეში საქართველოს ეროვნული ბანკის ქმედებებს მყარი საფუძველი ჰქონდა. მე არ მოგუკლება რომ შევახოსო მარეგულირების ქმედება, მაგრამ რა თქმა უნდა ამ მარეგულირების ქმედებას ჩემი აზრით ჰქონდა საკმაო საფუძველი. ისე ერთ დეტალში სრულიად ვეთანხმები მამუკა ხაზარაძეს. რომ ეს ბრძოლა იქნება ხანგრძლივი, რთული და ის არ იქნება ხანმოკლე. ვისთვის არის ბრძოლა უფრო დამაზარალებელი ესეთ რეჟიმში, ესეც ალბათ სულ მალე გამოჩნდება, თუმცა ფაქტია, რომ ყველაფერი უკვე ნელი ტემპით, მაგრამ ამოდის ზედაპირზე. ჩვენ გვყავს ყოჩაღი მედია, რომელსაც ჩვენგან განსხვავებით ჩვეული სახელმწიფო არხებით ხელი მიუწვდება, როგორც მე აღმოვაჩინე, მამუკა ხაზარაძის ჩვენებებზე პროკურატურაში, რომელიც ასევე ჩემი ინფორმაციით სწორედ აღნიშნული უწყებების მიერ არის გავრცელებული მათთამი ლოიალურად განწყობილ მედიებში. და რა ხდება ამასობაში ბაზარზე, ამ შემთხვევაში საფინანსო ბაზარი მაქვს ხედველობაში. ისე ამასობაში მართლა დეზერტირებს და მის ბაზარს დაემსგავსა ყველაფერი. ყველა და ყველაფერი გადასულია დავის რეჟიმში, არავინ ფიქრობს განვითარებაზე, ახალ კანონმდებლობაზე, კაპიტალის ბაზრის ჩამოყალიბება განვითარებაზე. ხო და კარგი, რა ხდება მოკლედ გადავხედოთ ბაზარზე. 2019 წლიდან
2019 წლის იანვარი 15 ბანკიდან 12-მა მოგებით დაასრულა უმსხვილესი აქტივების და კაპიტალის მქონე ბანკებიდან ფინკას და Silk Road-ის ბანკთან ერთად ზარალიანებში შორის არის ქართულს, მათ შორის მოგებაშია მინდა გითხრათ TBC ბანკიც, მომგებიანი ბანკების კრეფსითი მაჩვენებელი 68,552,000 ლარია და გასული წლის ანალოგიური პერიოდის 16-დან 15-ის მოგებაც დაახლოებით იგივე მოცულობის იყო, ანუ 68 მილიონის ფარგლებში. ლონდონში გაიმართება მინდა გითხრათ კიდევ ერთი ბანკის ბორდის საბჭოს ხდომა, შეიძლება იმართება კიდეც, ჩვენ მხოლოდ ოფიციალურ ინფორმაციებს ვნახულობთ შესაბამისი ვებპორტალებიდან. მოკლედ, სადაც საუბარია საქართველოს ბანკზე, სადაც წელს აქციონერთა გაზრდილი დივიდენდების გაცემა იგეგმება. ყოველწლიურ საერთო კრებაზე დირექტორთა საბჭო ამ შემთხვევაში გეგმავს და მიიღებს სავარაუდოდ გადაწყვეტილებას, რომ რეკომენდაცია გაუწიოს დივიდენდების გადახდას თითო აქციაზე 2 ლარის და 55 თეთრის ოდენობით. შესაბამისი კურსი ცხადია ფუნტ სტერლინგში. ბანკის გენერალური დირექტორის ცნობით ზრდა წინა წლის დივიდენდებთან შედარებით 4,5%-ია და არჩილ გაჩიჩილაძე გუშინ აქციონერებს კიდევ ერთი წლის წარმატებით დასრულებაზე აცნობდა შედეგებს. ამ წამყვანი საბანკო ჯგუფის წლიური შემოსავალი 13%-ით მილიარდ ლარს გადააჭარბა, გადასახადების გადახდამდე მოგება 23%-იანს დასაჩვენებს და ის თითქმის 9 მილიარდ ლარს შეადგენს 492 მილიონ ლარზეა საუბარი. ისე ეროვნულ ბანკთან კითხვები არამხოლოდ TBC საქმეზე აქვს, მე მგონი უკვე ყველა ემოციურად საუბრობს თემაზე, რაც დაკრედიტების და განვადების სისტემის სრულ დამუხრუჭებას ეხება. ამაზე საუბრობენ ჟურნალისტები, ბლოგერები, პოლიტიკოსები, ხელოვანები, სპორტსმენები. მოკლედ ყველა. ანუ თემა პასუხისგებლიანი დაკრედიტების შესახებ, რომელთა ულმობელი კრიტიკოსები ვიყავით და დავრჩებით იმ ფორმით, როგორც ის განხორციელდა უკუნითი უკუნისამდე, დღეს უკვე სრულ და საერთო პოლიფონიაშია ყველა მედიასთან და მათ რესპონდენტებთან. ხო და სწორედ პარლამენტს აინტერესებს ამჯერად რატომ არის რომ ტექნიკის მაღაზიების გაყიდვები 70-75% შემცირდა, უძრავის ქონების ბაზარი ჩამოშლის პირას არისო, ბანკების საკრედიტო პორტფელი შემცირდა, ესეც შეფასება მისცა ამ ყველაფერს პარლამენტმა და კონკრეტულად კი სების პრეზიდენტთან მომავალ კვირაში შეხვედრაც განიხილება. სხვათა შორის ამ თემის ერთ-ერთი ინიციატორი უმცირესობის წევრი დავით ბაქრაძეა, რომელმაც მიმართა უმრავლესობას, რომ სანამ დროა ახალი სასესხო რეგულაციების შეჩერებაზე დაფიქრდნენ. პარლამენტის წევრმა მოიხმო გარკვეული სტატისტიკაც, იქ ბინისყიდულთა რიცხვის მნიშვნელოვნად შემცირებაზეა საუბარი და სამუშაო ადგილების დახურვის რისკზე. იმ სექტორში, სადაც ყველაზე მეტი დასაქმებულია ანალოგიური ემუქრება, სხვათა შორის ტექნიკის მაღაზიათა ქსელს, ზოგადად მთლიანად რიტეილს, ბაქრაძე ასევე აღნიშნავს, რომ საკრედიტო აქტივობა პირდაპირ მანიშნებელია ქვეყნის ეკონომიკის ზრდის, ბაზარზე მოთხოვნის შემცირება კი ვარდნისა. მან ბაზარზე რეგულაციების მყისიერად გადაცემაზე აღნიშნა, რაც დაკრედიტების 10-ჯერ შემცირებაში გამოიხატა. ნახოთ, შეხვედრა თუ და წესით უნდა შედგეს, იგი ცალსახად საინტერესო და ესეთი ემოციურად მდგრადიც იქნება. ამასობაში კი ჩემმა უყოჩაღესმა კოლეგებმა BMG-დან და კერძოდ კი ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ეხება შოთა ტყეშელაშვილს, სუპერ საინტერესო სტატისტიკა დადო. მე მხოლოდ ამონარიც გავაკეთებ აქედან. მოდი გადავხედოთ იმ ტოპ-10 პროდუქტს, რომელზეც ყველაზე მეტი ფული იხარჯება ყოველთვიურად და რაც მთავარია, ეს ფული გადის საქართველოს ფარგლებს გარეთ, ანუ საუბარია ტოპ 10 იმპორტული საქონლის და სასაქონლო ჯგუფის რეიტინგზე. მაშასე 2019 წელი ჯამში იმპორტის 1,1%-იანი შემცირებით დაიწყო. იანვარში საქართველოს ეკონომიკამ 588 მილიონის ღირებულების უცხოური საქონელი მოიხმარა. საქსტატის ანგარიშების მიხედვით თანხობრივად ჩემო ბატონო შემცირებულია ნავთობის, ბუნებრივი აირის, მედიკამენტების და ელექტროენერგიის იმპორტი. მაშასე პირველ ადგილზე თუ ხედავთ არის ნავთობი და ნავთობპროდუქტები, საუბარია 46 მილიონ დოლარზე, კლება წინა წელთან არის 19%-იანი, მეორეზე ბუნებრივი აირი 53 მილიონი,
ეს მხოლოდ იანვარზეა მეგობრებო საუბარი. კლება წინა წელთან არის 43 არა, კლება წინა წელთან არის 4.3%, მსუბუქ ავტომობილებზე კლება არის 4.4% და იანვარში დაიხარჯა და შესაბამისად საქართველოსდანაც ჰალალად გავიდა დაახლოებით არის საუბარი 33 მილიონზე, სპილენძის მადნები და კონცენტრატები 32 მილიონი, ზრდა აქ წინა წელთან შედარებით არის 24%, მედიკამენტებში მარტო იანვარში 16 მილიონი დოლარის იმპორტირება მოხდა, მობილურებში 13 მილიონის, კლება წინა წელთან შედარებით აქ 7%-ია, სიგარეტში ამ შემთხვევაში არის უკვე გაზრდილ პარტიებზე საუბარი 11 მილიონი 700,000 დოლარი, ზრდა წინა წელთან შედარებით ძალიან მნიშვნელოვანია, 168% ეთყობა სერიოზული სტოკები შემოვიდა. შესაძლოა ეს ყველაფერი იყო ჯერ კიდე წინა პერიოდში დარეზერვებული და დაეშნული. ელექტროენერგია 9 მილიონი, ორთქლის ტურბინებზე დაიხარჯა 8.300.000, საბურავებზე 8.100.000 და ზრდა მინდა გითხრათ საბურავების იმპორტზე არის 8%-იანი 40%-იანი წინა წელთან შედარებით. მოკლედ ეს არ არის კიდევ ყველაფერი, წინ ძალიან საინტერესო ბევრი ამბავი გველის, საქსტატის გუშინ განახლებული ანგარიშიდან ამბებს ბიზნეს სიახლეებში ანა ლაპიაშვილი სულ რამდენიმე წუთში მოგვაწვდის, იქამდე კიდევ რამდენიმე ამბავი მაქვს თქვენთვის, გუშინ გიყვებოდით იმ გამოწვევების შესახებ, რომლის წინაშეც ენგურჰესია. მე ძალიან გულშემატკივრობ ამ უმთავრეს ყველაზე სტრატეგიულ ობიექტს საქართველოს ეკონომიკის, მისი სახელმწიფოებრიობის იმ გუნდს, რომელიც ერთგულად და უმაღლესი პროფესიონალიზმით ემსახურება ენგურჰეს და ენგურჰესში წყლის დონემ კრიტიკულ ზღვარს რომ მიაღწია და შესაძლოა ჰიდროელექტროსადგურმა 2019 წლის მარტში მუშაობა შეწყვიტოს, ამის შესახებ ჩვენს აფხაზ ჟურნალისტებთან საუბარში ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარემ ლევან მებონიამ რამდენიმე დღის წინ განაცხადა ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის ოფიციალური ინფორმაციით 2019 წლის იანვარში ენგურჰესმა და ვარდნილჰესმა 265 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავეს. ეს ფაქტია და ოკუპირებული აფხაზეთის რეგიონმა კი არც მეტი არც ნაკლები 254 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიყენა. დღეიდან აფხაზებმა ელექტროენერგიის მოხმარება უნდა ცალსახად შეამცირონ, როგორ გადანაწილდება ენგურჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია და რა ალტერნატივა შეიძლება ჰქონდეთ შეთავაზებული აფხაზეთში მცხოვრებლებს. მოკლე სატელეფონო ჩართვით ამ თემებზე ბატონი ლევან მებონია, იგი ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეა, რომელიც გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონ ლევან, დილომშვიდობის და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. დილომშვიდობისა. ბატონ ლევან, მოდი ეს იყოს ჩემი პირველი კითხვა. ამ დროისთვის რა მოცულობის ელექტროენერგიას გამოიმუშავებს ენგურჰესი? ენგურჰესმა გუშინ გამოიმუშავა 8 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია. ბატონ ლევან, მარტში, როგორც ვიცი, ენგურჰესი გაჩერების საფრთხის წინაშე იყო, მე ესეთი რამ ამოვიკითხე და ბოლო სტატისტიკით, რაც ვნახე, ყოველ შემთხვევაში თუ მეშლება სარგებლო პირდაპირ ეთერით და შემისწორეთ, ბოლო წლებში სამჯერ არის გაზრდილი ელექტროენერგიის მოხმარება აფხაზეთის ტერიტორიაზე, სადაც დღეის მდგომარეობით სულ 250,000-მდე არც კი ადამიანი ცხოვრობს და ლამის ამდენივე ელექტროენერგიას ხარჯავს და მოიხმარენ, რაც თითქმის 1.200.000-იანი დედაქალაქი. აი ამაზე რა კომენტარი გაქვთ? ეს ნამდვილად ასეა, აფხაზეთი მოიხმარს თითქმის 85% თბილისის მოხმარების. ძალიან არის გაზრდილი მოხმარება, ეს ფაქტია. ბატონო, გვაქვს თუ არა ცნობადობა, ხა მე ჩემი კონტაქტებიდან გამომდინარე, მაქვს ინფორმაცია სხვადასხვა აღურიცხავ სიმძლავრეებთან დაკავშირებით. იქ არის საუბარი მაინინგის და კრიპტოვალუტების თემაზე. ხომ არ ფლობთ ინფორმაციას ესე დრამატულად რამ გაზარდა მოხმარება აფხაზეთის რეგიონში? ძირითადად ეს ხდება ზამთრის პერიოდში, და ძირითადად მოხმარებელი ამ ელექტრონიკის არის
გათხოვა. მოსახლეობა გასათხოვად იხმებს ელექტროენერგიას, გათხოვა ხელით-ხალე უკონტროლო ხარჯვა, ასე ვთქვათ, მაინინგებზე აფხაზეთის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება და რამოდენიმე მაინინგი დაახლოებით 10 მეგავატის სიმძლავრით გამორჩეს. ანუ დაარეგისტრირეს ოფიციალურად უკვე ბატონ ლევან ეს მაინინგების თემაზე? გამორჩეს მეთქი, დიახ, გააკეთეს ოფიციალური განცხადება და გამორჩეს მაინინგის დიდი მომხმარებლები. ჯამში შეადგინა დაახლოებით ამან 10 მეგავატი. 10 მეგავატი. სიტყვის დადგომასთან ერთად მკვეთრად იკლებს აფხაზეთში მოხმარება, ცხადია რომ ეს ძირითადად არის გათხოვა. კარგი და დღეს მდგომარეობით მაშინ რა გამოდის, რა ალტერნატივები არსებობს ამ სიტუაციიდან გამომდინარე აფხაზებისთვის, მთლიანად აფხაზეთისთვის და რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ეს შეზღუდვა, თუ კი ასეთი არსებობს? გუშინ ჩერნომორენერგომ ენერგოკომპანიამ გაუჩინა განცხადება, კი ბატონო, რომ წყლის დონის კრიტიკული მნიშვნელობის გამო იწყება აფხაზეთში შეზღუდვები ელექტროენერგიის მიწოდების ეს ეხება მთლიანად აფხაზეთს და შეზღუდვა განხორციელდება დღის 12 საათიდან 3 საათამდე. ეს დაახლოებით არის 1,100,000 კილოვატ-საათი. ის განმავლობაში. მეორე ალტერნატივა არის რუსეთიდან ელექტროენერგიის მოწოდება, თუმცა ეს საკითხი ჯერ არ არის შეთანხმებული. და შეზღუდვები გაგრძელდება სანამ არ დაიწყებს ენერგიული ადიდებას და დონე მატებას. ეს შეიძლება იყოს დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში, მეტიც ალბათ ცოტა, ხო? ეგრე გამოდის, იმიტომ რომ მე რაც მახსოვს ჩემი ცნობიერებიდან გამომდინარე, მარტის ბოლო, აპრილის დასაწყისი უკეთეს შემთხვევაში არის, როცა წყლის დონე იწყებს მკვეთრ მატებას. ხომ არ მეშლება ბატონო? ეს არის, არა, ნამდვილად ეს არის აპრილის პირველი კვირა ხანდახან აპრილის მეორე კვირიდან. ანუ გამოდის რომ იმ პირობებში, როცა ჩერნომორენერგომ თავისი გააკეთა, განცხადება გააკეთა შეზღუდვებთან დაკავშირებით, მეორე მხრივ ბატონ ლევან არ არის ოფიციალურად დადასტურებული ინფორმაცია იმპორტთან დაკავშირებით რუსეთიდან ელექტროენერგიის, აფხაზეთი ამ სიტუაციაში თვენახევრის განმავლობაში შესაძლოა მისი მომხმარებლების დიდი რაოდენობა იყოს ელექტროენერგიის გარეშე, სწორად გაიგეთ, ხო? დიახ. გასაგებია. დღეს 12 საათიდან დღის 3 საათამდე აფხაზეთი გამოირჩევა მთლიანად. დღეს 12 საათიდან დღის 3 საათამდე აფხაზეთი გამოირჩევა მთლიანად. კარგი და რაც შეეხება ენგურხესიდან საქართველოს სხვა რეგიონების მომარაგებას, ანუ ზოგადად რამდენი კილოვატ-საათის მიწოდება შეუძლია ჰიდროელექტროსადგურს და აფხაზეთის ესეთი მოჭარბებული მოხმარების პირობებში ქონდა თუ არა თქვენ რესურსი ბატონ ლევან რომ საქართველოს დანარჩენ ენერგოსისტემაში მოგეწოდებინათ ელექტროენერგია. შარშემდელი მონაცემებით ენგურხესმა ვარნიხესთან ერთად გამომიშავა 4,750,000,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია. ეს არის ჯამური მაჩვენებელი შარშემდელზე, ხო ბატონ ლევან? 2018 წლის მაჩვენებელია, აქედან დაახლოებით 58% მიიღო აფხაზეთმა, დანარჩენი 52%, ანუ 2,400,000,000 კილოვატ-საათი მიიღო ქართულმა მხარემ. გასაგებია. ბატონ ლევან, ჩვენ ვჩვევით თქვენთან კავშირზე, ჩვენ ვჩვევით თქვენ უპირობო გულშემატკივრებად, ძალიან დიდი მადლობა პირადად თქვენ და მთელ თქვენს გუნდს, რასაც წლების განმავლობაში აი მარადჩვეულებრივ საქმეს ეს თავდადებით აკეთებთ ენგურხესზე. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომ პირდაპირ ეთერში გვესაუბრებოდა ლევან მებონია, რომელიც ენგურხესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. დიდი მადლობა მას ჩართვისთვის და მოდი ეხლა დაპირებულ სხვა ამბებზე გადავიდეთ ბიზნესთან და ეკონომიკასთან დაკავშირებით. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით კი წელს მეთხილეები სახელმწიფო სხვადასხვა ტიპის პროგრამებში მიიღებენ მონაწილეობას. ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ გამოყოფილი 250 მილიონი ევროს სესხი რუსთავი წითელი ხიდისა და რუსთავი სადახლოს მაგისტრალების მშენებლობა რეაბილიტაციაზე მიემართება. 2018 წელს დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობა პირველად გადააჭარბა თვით დასაქმებულთა რაოდენობას. ეს საქმიანი დილა ანა ლაპიაშვილთან ერთად ვიწყებთ უკვე უბრალოდ ვაგრძელებთ უკვე მაუწყებლობას, ანას მზად აქვს უამრავი სიახლეები ეკონომიკაზე და ბიზნესზე, თუმცა მთავარი რასაც ვუტყუებთ და ცხადია მეც ვრჩები მასთან ერთად ამ სტუდიაში, ვიდრე ჩვენი დანარჩენი თანაწამყვანები დღეს შემოგვიერთებიან, ისინი დღეს ჭარბად არიან. საკმაოდ საინტერესო ამბავი. დილამშვიდობის ანა. დილამშვიდობის. გერგველოდებით ბუკა პეტრიაშვილს, ნინო ზამბახიძეს, ბექა ბაციკაძეს, ვინმე გამორჩა? ტაში, მეგობრებო, ტაში.
მაგრამ ამბავი არის, რაც ლევან მგონიამ ეხლა პირდაპირ ეთერში ექსკლუზიურად BMG-ს უთხრა, რომ დღეს 12-დან 3 საათზე ეტაპობრივად დაიწყება, მაგრამ 3 საათისთვის მთლიანად შეზღუდება ელექტროენერგიის მიწოდება აფხაზეთს, თან ეს იმის ფონზე, რომ გადაწყვეტილება ამ ასე ვთქვათ, ჩანაცვლებასთან დაკავშირებით რითი შეავსებენ, არ არსებობს გადაწყვეტილება იმპორტზე, ხოლო რეალობა, რომ ენგურხესზე წყლის დონე კრიტიკულად დაბალია, ამას ეთანხმება ყველა განმავლობაში, ან მინიმუმ 1 თვის განმავლობაში ეს ფაქტია. ამ თემას რა თქმა უნდა მივადენებ თვალს და ვნახავთ როგორი გრაფიკი იმოქმედებს, ან რა პერიოდიდან იქნება შესაძლებელი რომ ენგურხესმა უფრო მეტი ელექტროენერგია გამოიმუშაოს და შესაბამისად ის ბალანსი, რომელიც თუნდაც გუშინდელ დღემდე არსებობდა, აღდგენილი იყოს. იქამდე კი არსებული ბიზნეს სიახლეები მინდა გაგაცნოთ საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ლევან დავითაშვილის ინფორმაციით, წელს მეთხილეები სახელმწიფოს სხვადასხვა ტიპის პროგრამაში მიიღებენ მონაწილეობას. აზიურ ფაროსანას პოპულაციის შემცირების გარდა, სახელმწიფო ინდივიდუალურ ფერმერებთან ერთად თხილის სექტორში არსებულ სხვა გამოწვევებზეც გეგმავს მუშაობას და როგორც დავითაშვილი ამბობს, ფერმერებს სახელმწიფო დახმარებით საწამლო აპარატები გადაეცემათ. მიუხედავად იმის, რომ ჩვენ გვაქვს კომპლექსური პროგრამა აზიურ ფაროსანთა ბრძოლის კუთხით, ვიცით, რომ თხილში კომპლექსური დაავადებებია, ეს არ არის მხოლოდ აზიური ფაროსანა, საჭიროებს თხილის კულტურა მოვლას, სხვადასხვა აგრონომიული ღონისძიების ჩატარებას და ამ მხრივ სახელმწიფო რა თქმა უნდა, ყველა ინდივიდუალური ფერმერის ნაკვეთს ვერ მოუვლის, გაგუჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეტი იყოს ჩართულობა ფერმერების და კომპლექსური პროგრამა, რომელიც 2019 წელს იწყება, ეს გულისხმობს მეტი ფერმერის ჩართულობას, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან მნიშვნელოვან მატერიალურ მხარდაჭერას და ორგანიზების კუთხით მნიშვნელოვან ჩართულობას. ჩვენ უკვე შევედით სტომატოლოგიურ ბიზნესში და დავიწყეთ სტომატოლოგიური კლინიკების განვითარება. ეს BMG-თან კორპორაცია EVX-ის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარემ განაცხადა. ნიკოლოზ გამყრელიძე ამბობს, რომ პირველ რიგში კომპანია ამ სერვისს საკუთარ კლინიკებში განავითარებს. ამასთან ჩვენთან საუბარში კორპორაციის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე სამედიცინო ტურიზმის მხრივ გააქტიურებასაც აანონსებს და ეკონომიკის სამინისტროსთან შეხვედრების გამართვას გეგმავს. ქუთაისში სამაგიდო თამაშების და გართობის მოყვარულებისათვის Game Club-ი გაიხსნა, სადაც მსურველებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ მივიდნენ ითამაშონ 25-ზე მეტი სხვადასხვა სახის სახალისო აზარტული თამაში და თავისუფალი დრო მეგობრულ და სასიამოვნო გარემოში გაატარონ. Game Club-ს განსაკუთრებული შეთავაზება იქნება სტუდენტებისათვის და ისინი ნებისმიერ სამაგიდო თამაშს უფასოდ გამოიყენებენ. რუსთავის ბიუჯეტში ცვლილებებია რუსთავის ინფორმაციით საკრებულოში საფინანსო საბიუჯეტო კომისიის ხდომაზე მუნიციპალიტეტის გადმოსაცემის სპეციალური ტრანსფერის გაზრდა 870,000 ლარით მოხდა. რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოყოფილი თანხის ზრდა მილიონზე მეტი ლარით არის გადაწყვეტილი, ასევე 2018 წლის ბოლოს დარჩენილი ნაშთიდან 224,000 ლარის 2019 წლის ბიუჯეტში შემოსავლით ნაწილში გათვალისწინებას და სკოლამდელი დაწესებულების ფუნქციონირების პროგრამის ასიგნებების 164,700 ლარით შემცირება განიხილეს. საბოლოო ჯამში რუსთავის მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტში 47,902,400 ლარია. ყვარლის მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტიდან კი თანამშრომელთა ყოველთვიური ანაზღაურებისათვის 1,500,000 ლარია გამოყოფილი. კახეთი ნიუსის ინფორმაციით, ყვარლის მუნიციპალიტეტის მერის საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების ხელმძღვანელმა მარიამ შეყელაძემ განაცხადა, ამასთან დაკავშირებით საკრებულოს სახელმწიფო ფონდი კი 400,000 ლარს შეადგენს, ხოლო მერიაში დასაქმებული თანამშრომლების შრომის ანაზღაურებისათვის 1,100,000 ლარია გათვალისწინებული. ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ გამოყოფილი 250 მილიონი ევროს სესხი რუსთავი წითელი ხიდის და რუსთავის სადახლოს მაგისტრალების მშენებლობა რეაბილიტაციაზე დაიხარჯება. მამუკა ბახტაძე მეაიბისთან შეთანხმებაზე ხელმოწერამ და ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ მან ევროპის საინვესტიციო ბანკის წარმომადგენლებს სთხოვა, ჰქონდეს მეტი წვდომა ეგრეთ წოდებული ინოვაციური პროგრამების და პროექტების დასაფინანსებლად. ჩემი მთავრობისთვის განათლების სექტორის რეფორმა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, შესაბამისად მასთან ასოცირებული პროექტების განვითარება, ტრადიციული ინფრასტრუქტურის განვითარებასთან ერთად არის
ჩვენი პრიორიტეტი და დარწმუნებული ვარ ევროპის საინვესტიციო ბანკის ჩართულობით ჩვენ შევძლებთ რომ მეტი ევროპული კომპანია მოვიზიდოთ ამ მიმართულებით. ამასთან ერთად ჩვენ საუბრობთ ახალი ფინანსური მექანიზმების შექმნაზე, რომელიც დაგვეხმარება გავზარდოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა საქართველოში. 250 მილიონი ევროს გამოყოფა ახალი გზების მშენებლობისა და არსებულის რეაბილიტაციისთვის, ევროპული სატრანსპორტო ქსელის გაფართოებისთვის, რომელიც აღმოსავლეთ-დასავლეთის შქარი მაგისტრალის განვითარებას გულისხმობს, საქართველოს მისცემს საშუალებას ევროპას კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდეს, გამოიყენოს მნიშვნელოვანი გეოგრაფიული მდებარეობა და პოტენციალი ევროპის და აზიის დასაკავშირებლად. ჩვენ ძალიან დიდი სიხარულით უწყობთ ხელს ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის განვითარებას, როგორიც არის გზები და რკინიგზა. 2018 წელს გაცემული მშენებლობის ნებართვების რაოდენობა შემცირდა საქართველოს ეროვნული სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით. გასულ წელს საქართველოში 10204 მშენებლობის ნებართვა გაიცა, რაც 2017 წლის მაჩვენებელზე 3%-ით ნაკლებია. სტატისტიკა აჩვენებს, რომ მშენებლობის ნებართვა ყველაზე მეტ ფართობზე 2014 წელს არის გაცემული, მას შემდეგ კი კლების ტენდენცია. გასულ წელს გაცემული მშენებლობის ნებართვების 41% ფართობის მიხედვით დედაქალაქზე მოდის, თუმცა 2017 წელთან შედარებით აქაც კლება აღინიშნება. მნიშვნელოვანი ზრდა აჭარაში გაცემული მშენებლობის ნებართვებში. ბიზნესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დავსვით კითხვებიც, რა გახდა მშენებლობის ნებართვის გაცემის შემცირების მიზეზები, სწორედ მათგან ვეცადეთ პასუხების მიღებას. დეველოპერები რამდენიმე საკითხზე აკეთებენ BMG-თან საუბარში აქცენტს და პირველ რიგში აღნიშნავენ, რომ გართულდა სწორედ ნებართვების გაცემა, მათი აღება დამატებით რეგულაციების გამო, თუმცა ისეთი როგორიც არის ტრანსპორტის ნაკადის კვლევა, გამწვანების ვალდებულება და ასე შემდეგ. ამასთან ერთვის მთავრობის 51 დადგენილების ამოქმედებაც, რომელიც მშენებლობებში სახანძრო უსაფრთხოების გათვალისწინებას გულისხმობს. სამშენებლო კომპანიებში ამბობენ, რომ ამ ყველაფერმა მშენებლობის ღირებულებაც თავისთავად გააძვირა. კიდევ უფრო გაძვირდება, რამე თუ ძალიან რთული მოსაპოვებელი გახდა მშენებლობის ნებართვა და ეს კიდევ იმოქმედებს ფასების დაზე. 51 დადგენილება, რა თქმა უნდა, გააძვირებდა, იმიტომ რომ სარეალიზაციო ფართი შემცირდა, იმის გამო რომ 51 დადგენილება მოითხოვს უსაფრთხოების ნორმების დაცვას. ეს უსაფრთხოების ნორმები დამატებით საერთო ფართებს მოითხოვს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ გქონდეს როგორც დედაქალაქში, ასევე ქვეყნის მასშტაბით გარკვეული, ჩამოყალიბებული და სამშენებლო ბიზნესში მონაწილე მოთამაშეებისათვის გასაგები, ძალიან კარგად გასაგები თამაშის წესები, იმისათვის, რომ იქ სადაც მშენებლობა შეიძლება, ამ მშენებლობის დაწყება დაინტერესებულმა პირმა შეძლოს მალევე, სწრაფად და თუ ის მშენებლობა დაწყება შეიძლება იქ, იმის დაწყება არ მოახერხოს 2 წლიანი წვალების შემდეგ. უკეთესია, ბევრად უსაფრთხო შენობებია და რაც უკეთესი და უსაფრთხოა და რაც მაღალი ხალისხია, თავისთავად გარკვეულწილად უფრო ძვირად ღირებულია. დაახლოებით რა პროცენტია თქვა? სხვადასხვა შემთხვევებში სხვადასხვანაირია, ვერ გეტყვით, მაგრამ ეს არ ნიშნავს გაძვირება იგივე მოცემულობის. ეს არის სხვა სპეციფიკის, სხვა სტანდარტების და სხვა ხარისხის შენობა ნაგებობები, რომელიც რა თქმა უნდა უფრო ძვირია. როგორც სტატისტიკა აჩვენებს, მშენებლობის ნებართვების გაცემა ყველაზე მეტად თბილისშია შემცირებული. სტატისტიკის სამსახურს არ ეთანხმება თბილისის მერის მოადგილე. მაია პიტაძე მაგალითად ამბობს, რომ პროცენტულად იგივე რაოდენობის სამშენებლო ნებართვები გაიცა, თუმცა ამას მეტი დრო სჭირდება, ვიდრე მანამდე იყო. მშენებლობის ნებართვები და პროცენტულობით იგივე რაოდენობით გაიცემა, რაც წინა წლებში გაიცემოდა. უბრალოდ შესაძლებელია რიგ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან, რომ ასე ვთქვათ, ხარისხობრივად კარგი ხარისხის და სწორი დოკუმენტაციის წარმოდგენას ვთხოვთ, ხანდახან შესაძლებელია ეს დროში უფრო მეტხანს იკავებდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის პირველი ტალღა, რომელიც ჩვენ დაახლოებით 1 წლის წინ გავიარეთ, გახსოვთ, როდესაც სატრანსპორტო კვლევები და გარემოს დაცვითი დენდროლოგიური პროექტების შეთანხმება მოვითხოვეთ მშენებლობის ნებართვების გაცემის პროცესში წარმატებულად იქნა გადალახული. საქართველოს 227,5 მოქალაქე ამ დროისთვის უმუშევარია. საანგარიშო პერიოდში უმუშევრობის დონემ ქვეყანაში 12,3% შეადგინა. საქსტატმა 15 წლის და უფროსი ასაკის მოსახლეობის განაწილება დაითვალა ეკონომიკური აქტივობის მიხედვით. ირკვევა, რომ 15 წელს ზემოთ მოსახლეობის რაოდენობა 3,23,400, აქედან აქტიური სამუშაო ძალა 1,923,800 მოქალაქეს შეადგენს. 2018 წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობით 1,686,000 ადამიანზე მეტია დასაქმებული. აქედან 864,200 ადამიანი დაქირავებით მუშაობს, ხოლო 821,500 მოქალაქე კი თვით დასაქმებულია.
დასაქმების მაჩვენებელი ეკონომიკის სამინისტროში შეფასდა გუშინ მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძე ამბობს, რომ 2018 წელს პირველად დაფიქსირდა, როცა დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობამ გადააჭარბა თვით დასაქმებულთა რაოდენობას და მისმა წილმა მთლიან დასაქმებაში 50.8% შეადგინა, რაც ეკა მიქაბაძის შეფასებით ეკონომიკის პროდუქტიულ სექტორებში დასაქმების ზრდაზე მიუთითებს. მუშავრობის შემცირების ტრენდი გაგრძელდა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში სტაბილურად მცირდება. 2018 წლის საშუალო მაჩვენებლის მიხედვით უმუშევრობა საქართველოში 1.2% პუნქტით შემცირდა 12.7%-მდე. 2018 წელი არის პირველი წელი, როდესაც დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობამ გადააჭარბა თვით დასაქმებულების რაოდენობას. თვით დასაქმებულების შემცირების ტენდენცია, როგორც მოგეხსენებათ, უკვე წლები გრძელდება და წელს გვაქვს ეს სიტუაცია, როდესაც დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობის და ხელშესახები 2018 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემების მიხედვით სასაკლაოების, ელევატორებისა და სამაცივრო მეურნეობების ყველაზე მეტი რაოდენობა შიდა და ქვემო ქართლში იყო განთავსებული. საქსტატის ბოლო მონაცემების თანახმად ამ დროის განმავლობაში სასაკლაოებში სულ 11.371 ტონა ხორცი იქნა წარმოებული, ელევატორებში შენახული პროდუქციის რაოდენობა კი 142.6 ტონაა. ბოლო კვლევების შესახებ დეტალები შეგვიძლია მცირე სიუჟეტში ვნახოთ. 2018 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში 92 ერთეული ცხოველთა და ფრინველთა სასაკლაო ფუნქციონირებდა. მათგან ყველაზე მეტი 22.8% ქვემო ქართლში იყო განთავსებული. გამოკვლევის შედეგების მიხედვით სასაკლაოებში დაკლულია 153.000-ზე მეტი სული პირუტყვი, რაც შეეხება წარმოებულ ხორცს, დროის ამ საანგარიშო პერიოდში სულ 11.371 ტონა ხორცი იყო წარმოებული. მომსახურება 12.800-მდე პირს გაეწია, საიდანაც ნახევარზე მეტი ოჯახური მეურნეობების სახით იყო წარმოდგენილი. სასაკლაოებში დასაქმებულთა საშუალო თვიურმა რაოდენობამ 993 კაცი შეადგინა. გასული წლის ბოლო კვარტალში საქართველოში სამაცივრო მეურნეობების რაოდენობა 62 იყო, რომელთა უმრავლესობაც ასევე შიდა ქართლისა და ქვემო ქართლის რეგიონებშია განთავსებული. მაცევრებში შენახული იყო 68.7 ტონა პროდუქცია, მათ შორის 59% ქათმის ხორცი, 20.7% პირუტყვის ხორცი და ხორცს პროდუქტები, 9.1% ხილი და ბოსტნეული, 8.3% თევზეული, ხოლო დანარჩენ პროდუქციას უმნიშვნელო წილი ჰქონდა. სამაცივრო მეურნეობების მიერ შემდგომი რეალიზაციის მიზნით შესყიდულია 3.7 ტონა პროდუქცია, რაც შეეხება მომსახურების საფასურს, ამ თანხამ 2.8 მილიონი ლარი შეადგინა. ბოლო მონაცემების მიხედვით საქართველოში 27 ელევატორი ფუნქციონირებდა. მათგან 37% ქვემო ქართლში, 33% შიდა ქართლში, 14.8 თბილისში, 11.1 სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში და 3.7% გურიის რეგიონში. ელევატორებში დასაქმებულთა საშუალო თვიური რაოდენობა 1080 კაცი იყო. ელევატორებში შენახული პროდუქციის რაოდენობა კი 142.6 ტონა იყო, რომლის 68.7% ხორბალი წარმოადგენდა. 2018 წლის მეოთხე კვარტალში ელევატორების მიერ გაყიდულია 69.8 მილიონი ლარის ღირებულების 90.2 ტონა პროდუქცია, საიდანაც 54.7% ადგილობრივი წარმოების იყო. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კარი შედარებით ჩადგა, ამბობენ რომ დღის ბოლოსათვის უკვე უფრო 7 ამინდი გოლდება, მაგრამ სიცივეები ჯერ თავს აგვანებებს, თებერვალია რას ვიზამთ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამასობაში გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში უნალექოდ ჩაევლის დღე და აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ რაიონებში ზოგან შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და
ნისლი. საქართველოში ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დღის განმავლობაში 10 გრადუსი იქნება, ბათუმში 11 გრადუსი ელოდებიან, ქობულეთში ასევე 10 გრადუსი დაფიქსირდება და ქუთაისში მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსია მოსალოდნელი. ზუგდიდში 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევ როგორც ანაკლიაში. ოზურგეთში 14 გრადუსი იქნება, 8 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში ონში და გურში. ცხინვალში 7 გრადუსი იქნება, მარნეულში და რუსთავში იქნება მაქსიმუმ 6 გრადუსი. თუმცა მარნეულში შესაძლოა იყოს მცირე ნალექი, რუსთავში კი უმეტესად უნალექოდ ჩააგდეს დღე. ბორჯომში და ახალციხეში 10 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 0 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში კი -1 გრადუსია ნავარალდები. სტეფანწმინდაში უნალექოდ ჩააგდეს დღე, თუმცა -5 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. სამაგეროდ 10 გრადუსიანი სხვაობაა მასთან შედარებით თელავში, სადაც +5 გრადუსი იქნება. თბილისში უმეტესად ღრუბლიანი ამიდი გველოდება, დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და ნისლი, იქროლებს აღმოსავლეთის სუსტი ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქაც 5 გრადუსია მოსალოდნელი. აი ასეთი ამიდი გველოდება დღეს თბილისში და არა მხოლოდ თბილისში, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, მთელი ქვეყნის მასშტაბით თებერვლის შესაბამისი გარემოება გვექნება. აი როგორი იქნება საქმიანი დილა, ამას რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელი მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში თავად ნახავს. რამდენიმე წუთში უკვე მარიამ ადამიანი მას მისვლებს სტუმრებს, რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით. კითხვაზე არსებობს თუ არა საქართველოში 14 წლამდე მოზარდების მიერ ჩადენილ დანაშაულთა ოფიციალური სტატისტიკა და მზარდია თუ არა მათი რიცხვი, პასუხი არ გვაქვს, რადგან ვერ მოხერხდა ზუსტი ინფორმაციის მოძიება. თუმცა დაზარალებულ ბიზნესთა რაოდენობა ცხადია, რომ პერიოდულად იზრდება. მათ შორის ბოლო ინციდენტი რამდენიმე დღის წინ მოხდა, დაზარალებული ბიზნესი და დაუსჯელი არასრულწლოვანები. ამაზე მარიამ ადამიანი საუბრებს სტუმრებთან ერთად. მარიამ, დილა მშვიდობისა და კისმით. ანა, არასრულწლოვანებმა აბაშიძე მდებარე ქართველი დიზაინერების მაღაზია გაქურდეს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ფაქტები, კამერები და ამოცნობილია დამნაშავეც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის მიხედვით მათი დაკავება არ შეიძლება. რას გულისხმობს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის მიხედვით არასრულწლოვანების დაკავება, დაპატიმრება და მისთვის თავისუფლების აღკვეთა დასაშვებია მხოლოდ როგორც უკიდურესი ღონისძიება, რომელიც შეძლების დაგვარად მოკლე ვადით და რეგულარული გადასინჯვის პირობებით უნდა იქნეს გამოყენებული. მოზარდის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, თუ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ არასრულწლოვანმა ნაკლებად მძიმე ან მძიმე დანაშაული ჩაიდინა, პირველ რიგში განიხილება განრიდების შესაძლებლობა. განრიდება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან გათავისუფლებას გულისხმობს და არის სისხლის სამართლებრივი დევნის ალტერნატიული მექანიზმი, რომლის მიზანია არასრულწლოვნის სათანადო განვითარებისა და საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობა, ახალი დანაშაულის თავიდან აცილება. ასევე არასრულწლოვანთა დანაშაულის შემცირების საუკეთესო გზად ადამიანის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციები და ფსიქოლოგები ყურადღებას ამახვილებენ ქვეყანაში პრევენციული ღონისძიებების გაზრდას და არა დასჯას. მათ შორის ცხადია ქუჩასთან დაკავშირებული ბავშვების მიმართულებითაც მოქმედებს ეს სისტემა. თემაზე სასაუბროდ ჩვენ გადაცემაში უშუალოდ დაზარალებული ბიზნესის კომოუდის დამფუძნებელი ნინო უგრეხელიძე და მაია ქურციკიძეს ვასპრინძლობთ USF-ის კომუნიკაციების პროგრამების ხელმძღვანელს. დილა მშვიდობისა, მადლობა დინიდან რომ ჩვენთან ერთად ხართ. ნინო, დავიწყოთ პირველი კითხვით, რა ოდენობის ზარალზეა საუბარი? დილამშვიდობისა ყველას, მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ მომეცა შანსი ესე პირდაპირ ეთერში ველაპარაკო ამ თემაზე, რომელიც ძალიან აწუხებს ბევრ ადამიანს, როგორც ბიზნესს, ასევე ჩვეულებრივ ადამიანებს ქუჩაში. ჩვენ რადგანაც ვიცით ამ შემთხვევების შესახებ, ყოველთვის ვერ იდებოდით, რომ დიდი თანხა გაგოჩერებინა მაღაზიაში, თუმცა ეს არის 1-2 დღის ნავაჭრი, ასევე რამდენიმე დღით ადრე მოხდა ამ ბავშვების შემოვარდნა დღის განმავლობაში მაღაზიაში. აი ძალიან სწრაფად მოქმედებენ, მათ დაჭერაც კი შეუძლებელი რაღაც სწრაფად დარბიან მაღაზიაში. რამდენიმე ნივთი აქვთ წაღებული, საკმაოდ ძვირად ღირებული ბროშები, საყურეები და შემდეგ უკვე არიან რამდენიმე დღის შემდეგ შემოსული და რაღაცნაირად ისე მოახერხეს, რომ სალაროდან პირდაპირ აიღეს თანხა. კონსულტანტმა მოახერხა მათი დაჭერა, თუმცა ისინი თმებში წვნენ, ძალიან დიდი შეურაცხყოფა მიაყენეს, როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერად საშინელ სიტყვებს ამბობენ, იცით ალბათ ქუჩაშიც. არ ერიდებიან მართლა არაფერს და ეს თავია თვითონ ეს ბავშვები რაღაცნაირად დაცულად გრძნობენ თავს, ამბობენ რომ მათ არ ეშინიათ არაფრის, იმიტომ რომ მათ არ დაიჭერენ, ისინი არიან ბავშვები.
რას ამბობს საპატრულო პოლიციაც საპატრულო პოლიციას აქვს მათზე ინფორმაცია, გვაჩვენეს ფოტოები, ამოვიცანით ეს ბავშვები. თუმცა იმის გამო რომ არსებობს კანონი ამ ბავშვების დასჯის, მე არ ვამბობ თქვათ ეს ბავშვები აუცილებლად უნდა გავუშვათ ციხეში, თუმცა რაღაცა უნდა იყოს რითიც ეს ბავშვები უნდა შევაჩეროთ და დავიცვათ ჩვენი თავი, იმიტომ რომ ეს მე ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის რომ პრევენციის მიზნით ამ მსგავსი ფაქტები არ განმეორდეს და ბიზნესს არ მოუწიოს ამ მდგომარეობაში ყოფნა. მოგესალმებით, მე ვესალმებით ტელემაყურებელს, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მართლაც. სამწუხაროდ საზოგადოებაში გავრცელებულია შეხედულება, რომელიც ახლა აქაც გამოითქვა, რომ ბავშვებს, რომლებიც ჩადიან გარკვეულ კანონდარღვევას, მათ თავზე ხელი უნდა გადაუსვათ და მათ მიმართ არანაირი რეაგირება არ ხდება. ეს არასწორია, არავინ ამას არ ამბობს, ჩვენ ამას არ ვამბობთ, არც საერთაშორისო სტანდარტები და პრაქტიკა ამას არ ამბობს. რეაგირება უნდა იყოს და აუცილებელიც არის რეაგირება, თუმცა გასათვალისწინებელია ის თუ როგორი იქნება ეს რეაგირება. გარს ბავშვთა ფონდის აზრით და ასევე როგორც სახელმწიფოს მიდგომაც ასეა და მივესალმებით ჩვენ ამ მიდგომას, ასევე საერთაშორისო სტანდარტების მიხედვითაც ბავშვები, რომლებიც ჩადიან კანონდარღვევას, მათ მიმართ უნდა განხორციელდეს მიდგომა, რომელიც არ არის სადამსჯელო, ანუ არამედ არის პრევენციული და ითვალისწინებს ბავშვების და მოზარდების ინტერესებს. რეპრესიული არ უნდა იყოს ეს დამოკიდებულება, მართლმსაჯულების სისტემას და სამართალდამცავებს უნდა ქონდეთ იდენტიფიცირების ფუნქცია და გადამისამართების ფუნქცია, ხოლო ბავშვებთან უნდა მუშაობდნენ სოციალური დაცვის სამსახურები, სოციალური მუშაკები, ასევე განათლების სპეციალისტები, ფსიქოლოგები. ჩვენ არ უნდა გვავიწყდებოდეს თქვა ვინ არიან ეს ბავშვები, ხომ? ჩვენ საუბრობთ, ხშირად ხდება ამ ბავშვების სტიგმატიზება, თუნდაც აი მსგავსი ფაქტების ესე ტირაჟირებით და ასევე ძალიან ხშირადაც მედიაში ისმის საუბარი, რომ ეს ბავშვები ეს უნდა დავიცვათ თავი ბავშვებისაგან, ესენი არიან კრიმინალები, ესენი არიან უპირველეს ყოვლისა ბავშვები, რომელთა აქვთ ძალიან დიდი პრობლემები, როგორც წესი მათ ოჯახებში არის გარკვეული პრობლემები, ისინი შეიძლება იყვნენ ძალადობის მსხვერპლი, დისფუნქციური ოჯახებიდან მომავალი ბავშვები არიან, ამიტომ ჩვენ მნიშვნელოვანი არის რომ დავინახოთ ვინ არიან ეს ბავშვები, რა პრობლემების წინაშე დგანან ისინი და დავეხმაროთ ამ ბავშვებს და ოჯახებს ამ პრობლემების გადაჭრაში. შესაბამისად ვამბობთ იმას, რომ ეს დახმარება უნდა იყოს სხვადასხვაგვარი. ეს შეიძლება იყოს ოჯახების მხარდაჭერა, თვითონ ბავშვების დახმარება და მათი ჩართვა სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო და სოციალურ პროგრამებში. უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია მიზეზების შესწავლა, რაც უბიძგებს ამ ბავშვებს დანაშაულის ჩადენისაგან. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ მართლმსაჯულების სისტემას როგორც უკვე აღნიშნე, მხოლოდ ჰქონდეს იდენტიფიცირების და გადამისამართების ფუნქცია. დღესდღეობით მართლმსაჯულების სისტემაში მნიშვნელოვანი რეფორმები გატარდა, რომელიც ითვალისწინებს ბავშვების ინტერესებს და ძალიან მისასალმებელია ეს რეფორმები, რაც გატარდა, თუნდაც არასოწოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის შექმნა და სხვა რეფორმები, თუმცა დავამატოთ, რომ არასოწოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი 14-დან 18 წლის ასაკის ბავშვებს ეხებათ, ანუ 14 წელს, როდესაც უკვე დადგა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა ბავშვის. თუმცა მნიშვნელოვანი არის ჩვენ ერთი არის რომ რეაგირება მოვახდინოთ უკვე ჩადენილ ფაქტებზე, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყოს რომ ასევე მნიშვნელოვანი არის მოხდეს პრევენცია დანაშაულის და აქ ასევე მნიშვნელოვანი არის საგანმანათლებლო სისტემის ჩართვა, სოციალური სამსახურის ჩართვა. მართლმსაჯულების სისტემა როგორც აღნიშნეთ ვითარდება ამ მიმართულებით, თუმცა მას სჭირდება დახმარება და მხარდაჭერა სხვა უწყებების მხრიდან, როგორც არის ისევე თქვათ განათლების და სხვა. მაგათაც დარწმუნებული არ ხან ნინოს შემთხვევაშიც შეიძლება ის ბავშვები საერთოდ არ არიან დამნაშავეები და მათ უკან დგას საკმაოდ ზრდასრული ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას კრიმინალიც არის და მათ აიძულებს ბავშვებს აიძულებს რომ გაქურდოს და ის ნივთებიან ფული მიუტანოს მას. ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით, როდესაც ბავშვები მსხვერპლნი არიან უბრალოდ ამ შემთხვევაში. დიახ, არის ასეთი ფაქტები, შეიძლება იყოს აბსოლუტურად სწორი ბრძანდებით, ხშირად შეიძლება მოხდეს ბავშვების გამოყენება, თუნდაც იმ ფაქტის გამო, რაზედაც ჩვენ საუბრობდით, რომ მათ მიმართ არ განხორციელდეს სხვა სამართლებრივი დევნა და ეს მის გამოვლენა სამართალდამცავების ფუნქცია ეს არის კრიმინალი კი და შესაბამისად სამართალდამცავმა ორგანოებმა უნდა გამოიკვლიონ, იყენებენ თუ არა ამ ბავშვებს თავისი მიზნებისათვის სხვა ჯგუფები ან სხვა პიროვნებები. ეს ძალიან
მნიშვნელოვანი არის. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ რაღაცნაირად ისეთ ბოლო დროს ისე გაჩნდა ისეთი მოსაზრება, რომ რაღაც ჩვენ საზოგადოებამ თავი უნდა დავიცვათ ბავშვებისაგან. არა, ჩვენ საზოგადოებამ აქეთ უნდა დავიცვათ ბავშვები და ბავშვებისაგან დასაცავი არაფერი. არა, კი, ეს ფაქტები აუცილებლად რეაგირების მომხდენია და კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ არავინ არ ამბობს, რომ რეაგირება არ უნდა მოხდეს. თქვენც ბრძანეთ, რომ რეაგირება არ ნიშნავს მაინდა-მაინც ამ ბავშვების დაჭერას. ეს ბავშვი თუ ჩადის კანონდარღვევას, ეს არ ნიშნავს, რომ ეს ბავშვი აუცილებლად ციხეში უნდა გავაგზავნოთ, დავიჭიროთ, რამდენადაც რეპრესიული ზომების მიღება ზრდის ამ ბავშვების მიერ დანაშაულის განმეორებითი ჩადენის დაალბათობას. ეს დამტკიცებულია საერთაშორისო პრაქტიკიდაც, თუ ამ ბავშვს ასე დავაკავებთ, ციხიდან ის რა უკეთესი გამოვა, იქ კიდევ უფრო სხვა სუბკულტურებში ჩაერთვება და უფრო მეტად მისი კრიმინალური თქვათ მისწრაფებები შეიძლება უფრო გაუარესდეთ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ დავეხმაროთ ამ ბავშვებს და ყოფილა ესეთი შემთხვევები, როდესაც ბავშვების მიმართ მომხდარა აი ესეთი სხვა ტიპის ჩარევა, დახმარება, განათლების, სოციალური სამსახურების მიერ და შემდგომ ამ ბავშვების დანაშაულის ჩადენის რიცხვი ამ ბავშვებში შემცირებულა და ეს ბავშვები სრულიად სხვა გზას დადგომია. იმიტომ რომ ბავშვის განვითარების დროს ხდება, შეიძლება მოხდეს გარკვეული ესეთი გადაცდომები და კანონდარღვევები, ეს სხვა ქვეყნებშიც ხდება და ეს ხდება, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობდეს მექანიზმი, რომელიც ამ ბავშვებს დაეხმარება. და ის რომ ეს მექანიზმი დღესდღეობით სახელმწიფოში არ არსებობს და არ არის გამართული, ხომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბავშვები დავეჭიროთ. ჩვენ ეს მექანიზმი უნდა შევქმნათ, ეს გავააქტიუროთ და ამით დავეხმაროთ. მედითი ნაბიჯები იმისათვის, რომ პრევენცია მოვახდინოთ, ასე თუ ისე შევამციროთ მაინც. ისიც მე ვფიქრობ, რომ ისიც პრობლემაა, რომ სტატისტიკა არ არსებობს, რამდენად მომატებული ან მოკლებული არის არასრულწლოვანთა დანაშაულის რაოდენობა. მექანიზმი გამართული არ არსებობდა ქვეყანაში და ეს იყო პრობლემა. მნიშვნელოვანი არის, როგორც ვთქვით, რომ ამ მექანიზმმა მოახდინოს იდენტიფიცირება პრობლემების, გარკვეული კანონდარღვევების, გადაცდომების, მოხდეს უწყებათაშორისი კოორდინაცია, თქვათ, სამართალდამცავ ორგანოებმა გადაამისამართონ ეს შემთხვევები განათლების და სოციალურ სამსახურებთან და ეს უწყებები, თქვათ, ჩაერთონ, რომ დაეხმარონ ბავშვებს, ოჯახებს, თქვათ, ჩართონ სხვადასხვა პროგრამებში და მოახდინონ მათი რეაბილიტაცია და შესაბამისად დახმარება. არსებობს დღესდღეობით მთავრობის დადგენილება ბავშვთა რეფერირების წესის შესახებ, რომელიც იუსტიციის სამინისტროს მიერ შემუშავდა, შარშან შემუშავდა და სამწუხაროდ ჯერჯერობით არ დამტკიცებულა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს მალე დამტკიცდება. სწორედ ეს ითვალისწინებს იმას, რასაც ვამბობდით, ბავშვთა რეფერირებას, ანუ გადამისამართებას შესაბამის პრევენციის ცენტრში, რეფერირების ცენტრში, რომელიც და სპეციალისტებიც უკვე დაეხმარებიან ბავშვებს. და სამართალდამცავ ორგანოებს აქ აქვთ სწორედ გადამისამართების, ანუ რეფერირების ფუნქცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წესი არის, პროცედურა არის, რომელიც იმედია მალე დამტკიცდება და ეს ხელს შეუწყობს გარკვეული მექანიზმის გაძლიერებას ამ ბავშვების დასახმარებლად. ნინო, ხართ დაიზღვევლები დღეს და ან ხვალ რომ იგივე ფაქტი არ განმეორდეს და გაქვთ რა რაიმე შემუშავებული მექანიზმი იმისათვის, რომ კიდევ არ მოხდეს თქვენი ძარცვა. ანუ ახლა გისმენთ და მაგას ვფიქრობდი ზუსტად ძალიან კარგია ეს ყველაფერი თუ გატარდება და იქნება სამომავლო, თუმცა დღესდღეობით ანუ არანაირი მექანიზმი არ არსებობს, როგორც მივხვდი და როგორც გავარკვია, იმიტომ რომ მაქსიმალურად ჩავერთე ამ პროცესებში და ვეცადე რომ ანუ რაღაცნაირად თავი დამეცვა. ეს ყველაზე ძალიან ისმაშინებს რომ ეს მოხდა დღისით და მე არ ვიცი რა შეიძლება მოხდეს ღამე, ანუ მე კი სიგნალიზაცია მაქვს ეს ჩემი ობიექტი, მაგრამ სანამ თქვათ მოვლენ ის იმ დონეზე აქვს მაღაზია შესწავლილი, მართლა აი შემოდიოდნენ და ყოველ დღეს ათვარელებდნენ სადრაგვეთო, ანუ წამებში შეუვლიათ გაიტანონ ყველაფერი და მე არ მაქვს არანაირი მექანიზმი რომ ამ ბავშვებს შეგერთებთ, როცა საუბრობთ იმაზე, რომ რაღაცა ფორმით შეიძლება მუშაობა ჩატარდეს ბავშვებთან. საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, ვისთანაც შენ გქონდა ამ შემთხვევაში კონტაქტი. თუ იყვნენ და რადგან მათ აქვთ ფოტოები, ალბათ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ ამ ბავშვებს გაესაუბრონ მაინც. თუ გაქვს ინფორმაცია, იყო თუ რა რაიმე ფორმით მუშაობა ამ მხრივ ჩატარებული, თუნდაც ამ ბავშვებთან ყოფილიყო გასაუბრების დონეზე, მაინც რაღაცა ფორმით ახსნა რა რისკი
კები არსებობს მათთვის, თუნდაც პირობითად არა ყველა მუხლის წარდგენით, რომელიც შეიძლება არსებობს ან არ არსებობს, მაგრამ ანუ რაღაცა ფორმით მათთან სამუშაოს ჩატარება იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი შემთხვევები აღარ იყოს. თან როგორც იცი იდენტიფიცირებაც მოხდა და საბჭოთა პოლიცია იცნობს იმ ადამიანებს, კი, ანუ ფოტოები გვაჩვენეს, დავუმტკიცეთ, რომ კი ნამდვილად ეს ბავშვები იყვნენ. კი, ნათქვამი აქვს, რომ ანუ საუბარიც აქვს ამ ბავშვებთან, თვითონ აღიარებენ ეს ბავშვები, რომ კი ჩვენ ჩავდივართ ამ დანაშაულს, გვჭირდება თანხა, არ გვაქვს არანაირი საშუალება იმისთვის, რომ ვიცხოვროთ. და ამიტომ ჩავდივართ ამ დანაშაულებს. უბრალოდ როგორც ხვდები და ჩემ პოსტიდან მივხვდი, ძალიან ბევრი ადამიანი პირადშიც მომწერა, ასევე კომენტარებში წერენ, რომ უფრო და უფრო მეტად, ანუ ეს არ ეხება 5 და 10 ლარს და დღიურ, თქვათ, შემოსავლისთვის არ ზრუნავენ მარტო ეს ბავშვები, ან რაღაც უფრო დიდ თანხებზე არიან წასულები. უფრო დიდ რაღაცებზე მიდიან და ანუ საშიშროება უფრო და უფრო მეტად, რომ სერიოზულად არ აზიანოს ბიზნესი უკვე ამ ბავშვებმა, თორე ნუ რაღაც ელემენტარულზე არ არის აქ ლაპარაკი. ნინო, როგორი არის საერთაშორისო პრაქტიკა არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის მიმართულებით? საერთაშორისო პრაქტიკა და საერთაშორისო სტანდარტები სწორედ ითვალისწინებს იმას, რომ ბავშვების მიმართ არ გატარდეს რეპრესიული ზომები არასრულწლოვანი კანონდარღვევების მიმართ, არამედ მათ გადამისამართება მოხდეს სოციალურ და განათლების სამსახურებში და თქვა განვითარებულ ქვეყნებში, როგორც არის შოტლანდია, სხვა ქვეყნები, ჰოლანდია, იგივე შექმნილი არის ისეთი სისტემა და ისეთი მექანიზმი, რომელიც ეხმარება ამ ბავშვებს, რომ მოხდეს მათი რესოციალიზაცია, დაეხმაროს მათ, რომ მოაგვარონ ოჯახში არსებული პრობლემები, მათ გადაუჭრან ეს პრობლემები, რომელთა წინაშეც ისინი დგანან და მათ აქვთ ბევრი პრობლემა სხვადასხვა მიმართულებით და ეხმარებიან მათ, რომ არ ჩაიდინონ დანაშაული განმეორებით და ძალიან ხშირად ასეც ხდება. როდესაც ბავშვის მიმართ სწორედ ესეთი არარეპრესიული, არასადამსჯელო ზომები ტარდება, მათ მიერ განმეორებით დანაშაულის ჩადენის რისკი არის ძალიან დაბალი და ეს ჩვენი პრაქტიკის მაგალითზე დასტურდება, იმიტომ რომ თუნდაც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში მოქცეული ბავშვების, ანუ როდესაც 14-დან 18 წლამდე ბავშვი ჩადის დანაშაულს, მათ მიმართ ხორციელდება თქვა განრიდების პროგრამები, სხვა პროგრამებში როდესაც ერთვებიან, მათი მიერ ჩადენილი დანაშაულის რიცხვიც ასევე მცირდება და ეს უკვე სტატისტიკითაც არის დადგენილი. ასევე მნიშვნელოვანი არის რასაკვირველი ამ რეაგირების დროს დაზარალებულის ინტერესების გათვალისწინებაც და მათთან მუშაობაც. რასაკვირველია ეს მნიშვნელოვანია და ეს ფაქტები არ უნდა ხდებოდეს, ამას არავინ არ ამბობს, რომ ეს ნორმალურია, თუმცა გააჩნია როგორ რეაგირებას მოვახდენთ ჩვენ, როგორც საზოგადოება, როგორც სახელმწიფო და რაც მთავარია არ მოვახდენთ ამ ბავშვების სტიგმატიზებას და მათ შერაცხვას რაღაც კრიმინალურ დაჯგუფებად, რომელთაც ჩვენ საზოგადოებამ თავი უნდა დავიცოთ. კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოება, სახელმწიფო ყველანი ამ ბავშვებს უნდა დავეხმაროთ და თავიდან ავირიდებთ ამას, რომ აღარ მოხდეს მსგავსი შემთხვევები და მსგავსი კრიმინალური დარღვევები. მადლობა, საინტერესო საუბრისთვის. ნინო უგრეხელიძე, ქომაუდის დამფუძნებელი და მაია ქურციკიძე UNICEF-ის კომუნიკაციების პროგრამების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან სტუმრად საქმიანი დილაში და ვსაუბრობდით პრობლემაზე, რომელიც არასრულწლოვნების დანაშაულებს ეხება. მადლობა მარიამს და მის სტუმრებს საინტერესო საუბრისათვის, ამ თემაზე დისკუსიის დაწყებისათვის საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება წინ და რამდენიმე წუთში უკვე ბიზნესი ახლებით გიბრუნდებით. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია ირწმუნება, რომ TBC ბანკის საქმეს ანაკლიის სპორტის დაფინანსებაზე გავლენა არ ექნება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძესთან დაკავშირებული გამოძიების პროცესის და ანაკლიის მშენებლობის ერთმანეთისგან გამიჯვნისკენ მოგვიწოდებს. ვიდეომკი აწარმოეს საქართველოში ეფექტიანობის შეაფასა კვლევაში მონაწილეობა 85-მა საწარმომ მიიღო, რომელთაგანაც 30 სტარტაპია, 55 კი არსებული საწარმო. ბიზნესი ახლებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ირწმუნება, რომ TBC ბანკის საქმეს ანაკლიის სპორტის დაფინანსებაზე გავლენა არ ექნება. ასეთია მისი პასუხი ჩვენს კითხვაზე იმის თაობაზე ურტყამს თუ არა მიმდინარე პროცესები პირდაპირ ანაკლიის სპორტის პროექტს, კერძოდ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან პროექტის დაფინანსებაზე გადაწყვეტილებას და ხელშეკრულების გაფორმებას, რადგან გუში მამუკა ხაზარაძემ პირდაპირ თქვა, რომ მიმდინარე მოვლენები პირდაპირ ურტყამს საქართველოს მომავალ პერსპექტივას და ამ კონტექსტში მან ანაკლიის სპორტზეც ისაუბრა.
ჩვენ როგორც მთავრობა უჭერთ ფარს ანაკლიის სპორტს. ეს ფარდაჭერა გამოიხატება დიდ დაფინანსებაში, რომელსაც ჩვენ ვაძლევთ ამ პროექტს მთავრობიდან. ეს ეხება როგორც მიწების გამოსყიდვას, ინფრასტრუქტურის შენებობას, აგრეთვე პირდაპირ ინვესტიციას ამ პროექტის კაპიტალში, რაც შეადგენს $100 მილიონამდე. რაც შეეხება პროექტზე ზემოქმედების, ამ პროექტს ჩაბმული არის მთელი კონსორციუმი. ეს არ არის მხოლოდ იგივე ცალკეული პიროვნებების პროექტი, ეს არის მთელი კონსორციუმი, ამიტომ მე მაგალითად ვერ ვხედავ ისეთ ძალიან დიდ გავლენას ამ პროექტზე, მაგრამ რა თქმა უნდა ის მოვლენები, რომლებიც ხდება დღესდღეობით ამ ტიპის საქმესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ეს იქნება ალბათ არასწორი და ალბათ იქნება გასაკვირი, რომ ვთქვათ, რომ ამ მოვლენას არანაირი გავლენა არ აქვს. რა თქმა უნდა რაღაცა გავლენა აქვს. მინისტრმა თქვა, რომ ალბათ სწორი და გასაკვირი იქნება, არასწორი და გასაკვირი იქნება, თუ იტყვის, რომ TBC-ის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს არანაირი გავლენა არ ექნება, თუმცა მას არ დაუკონკრეტებია, რაზე გავლენა იგულისხმება, ამიტომ დამატებით კითხვაზე იგულისხმა თუ არა. გიორგი ქობულია მის რომ შესაძლოა არსებული სიტუაციის გამო დონორებისგან დაფინანსება ვერ მიიღო სპორტმა, ქობულია განმარტავს, რომ მან ზოგადად ქვეყნის ბიზნეს გარემოზე გავლენა იგულისხმა და გამოთქვა იმედი, რომ ეს ხმაური მალე ჩაცხრება. TBC-ის სიტუაცია და ანაკლიის სპორტის დაფინანსება პრაქტიკულად არანაირ კავშირში არ არის ერთმანეთთან. ამას გავლენა არ ექნება არანაირად ანაკლიის სპორტზე. ზოგადად რა თქმა უნდა მე ვიგულისხმე ის, რომ რა თქმა უნდა მე ვიმედოვნებ და იმედი მაქვს, რომ ეს ხმაური ჩაცხრება და დამთავრდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ესეთი ტიპის ვთქვათ მოვლენები რა თქმა უნდა არასდროს არ აისახება პოზიტიურად. ზოგადად ჩვენს ეკონომიკაზე და ქვეყანაზე და რა თქმა უნდა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ TBC და ეს ბიზნესმენთა ჯგუფი, წამყვანი ჯგუფი არის საქართველოში და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს მშვიდობიანად და ყველაფერი კარგად დამთავრდება. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკული ამბობს, რომ TBC ბანკის გარშემო განვითარებული მოვლენები ურტყამს ყველაფერს, რაზეც დარტყმა შეიძლება. ის აღნიშნავს, რომ ეს სიტუაცია ყველა ჩვენგანზე ახდენს გავლენას და კითხვებზე გონივრული და ადეკვატური პასუხები გამოძიებამ უნდა გასცეს. ეს სიტუაცია ახლა ყველა ჩვენთანაც ურტყამს და ქვეყანასაც ურტყამს და ყველაფერს ურტყამს, თუ რამეზე დარტყმა შეიძლება, მაგრამ ამას პასუხი უნდა გასცეს სწორედ იმ გამოძიებამ, როდესაც ჩვენ გავიგებთ თუ რასთან გვაქვს საქმე, ის იმდენად გონივრული უნდა იყოს, უნდა მივხვდეთ, რომ ის ღირდა ამრისკად და ამის უკან იდგა ნამდვილად ისეთი საქმე, რომელსაც თვალს ვერ დახუჭავდა ვერც პროკურატურა და ვერც სახელმწიფო და მაშინ ეს ყველაფერი გარკვეული პერიოდის შემდეგ თავის ადგილს დაუბრუნდება. ერთი ანაკლიის სპორტის მშენებლობა და მეორეა ის საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც ეხება უშუალოდ TBC ბანკთან დაკავშირებულ კონკრეტულ გარიგებას. მინდა გავუმიჯნოთ ეს ორი საკითხი ერთმანეთისგან. განაცხადა მედიასთან კომუნიკაციისას რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა, რითაც უპასუხა კითხვას, რამდენად შესაძლებელია TBC ბანკის ირგვლივ მიმდინარე გამოძიების გამო პორტის პროექტში ჩართვისაგან ინვესტორებმა თავი შეიკავონ. ის ასევე აღნიშნავს, რომ უწყება ინტენსიურად თანამშრომლობს ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან. ჩვენი როგორც მთავრობის და ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ძალისხმევა მიმართულია იმისკენ, რომ პროექტი წარმატებით განხორციელდეს, აღნიშნავს მაია ცქიტიშვილი. საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ სამთავრობო უწყებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისათვის კი პირველი ქართული სტანდარტის გეოგაპის პრეზენტაცია გამართა. ამ ღონისძიების ფარგლებში ასოციაციასა და საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის მიზანით სამინისტროს მხრიდან საქართველოს ფერმერთა ასოციაციის მიერ შემუშავებული ადგილობრივი სტანდარტის გეოგაპის აღიარებაა. მემორანდუმის მიზანი არის, რომ სტანდარტი, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, ადგილობრივი გეოგაპი, რომელიც თანხმდრაში არის საერთაშორისო სტანდარტ გლობალ გაპთან, მისი აღიარება სახელმწიფოს მიერ ხელშეწყობა საინფორმაციო კამპანიების რეგიონებში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ხარისხიანი პროდუქციის წარმოება.
ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად საზოგადოებრივი ორგანიზაციების მეტი აქტიურობა და ჩართულობა სოფლის მეურნეობის განვითარების პროცესში. მათ ახალი ინიციატივა გააჩნიათ გეოგაპი, ეს არის კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის, საერთაშორისო პრაქტიკის ქართული ანალოგი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ბევრ ფერმერში პოპულარული გახდება. ეს ხელშეუწყობს კიდევ უფრო მეტი ქართული ხარისხიანი პროდუქციის წარმოებას ქვეყანაში და ამ პროცესში სამინისტრო აქტიურად დაეხმარება ფერმერთა ასოციაციას და ფერმერებს. სამართალდარღვევების გამო 2018 წელს 23 ავტორიზებულ აფთიაქს ნებართვა გააუქმდა. ამის შესახებ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს მიერ გამოქვეყნებულ 2018 წლის ანგარიშში აღნიშნული. ანგარიშის მიხედვით, სწორედ 2018 წლის 1 იანვრიდან 2019 წლის 1 იანვრამდე პერიოდში ფარმაცევტული საქმიანობის კონტროლის 800 ღონისძიება განხორციელდა, მათ შორის 652 შემთხვევაში სამართალდარღვევის ფაქტებია გამოვლენილი, რაზეც ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები შედგა. 158 შემთხვევაში კი სამართალდარღვევის ფაქტები დაფიქსირებული არ ყოფილა. ქართული კომპანია Wi-Fi-ი მეზობელ ქვეყნებში უფასო Wi-Fi-ის duty free ზონებში დააყენებს. Wi-Fi-ის თანადამფუძნებელმა ნოდარ ივანიძემ განუცხადა BMT-ს ამის შესახებ და აღნიშნა, რომ მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და ის ახლო მომავალში დასრულდება. პირველ ეტაპზე საუბარია სომხეთის და აზერბაიჯანის duty free ზონებზე, ადრე საუბარი იყო მისი თქმით საქართველოს საბაჟო გამშვებ პუნქტებზე Wi-Fi-ის დამონტაჟებაზე, თუმცა ამ საკითხის გადაწყვეტას მთავრობაზე გატანა სჭირდებოდა, მოკლედ პროექტი არ შედგა, თუმცა უფასო Wi-Fi-ის ჩვენი მეზობელი ქვეყნების duty free ზონებში დავაყენებთ, აღნიშნავს ივანიძე. ვიდეომკი ნაწარმოების საქართველოში ეფექტიანობაში შეაფასა კვლევაში ნებაყოფლობით მონაწილეობა 85-მა საწარმომ მიიღო, რომელთაგანაც 30 სტარტაპი იყო, ხოლო 55 კი უკვე არსებული საწარმო, რომლებიც პროგრამაში ჩართვის შედეგად გადაიარაღდნენ და გაფართოვდნენ. 2014-18 წლებში ამ კომპანიების მიერ 164 მილიონ ლარზე მეტი შეიქმნა მთლიანი შიდა პროდუქტისათვის, საიდანაც 54% არსებული საწარმოების გაფართოების, ხოლო 46% სტარტაპების წილია. მოშიპოს რეგიონალური ანალიზი უჩვენებს, რომ დაახლოებით 79% თბილისში არის წარმოდგენილი ბენეფიციარების მიერ, რადგან კვლევის ფარგლებში გამოკითხული კომპანიების 60% სწორედ თბილისში მდებარეობს. შედეგები, რომ შევაჯამოთ, არის მაგალითად ესეთი, რომ ბენეფიციარების მიერ გამომუშავებული მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა პროგრამაში ჩართვიდან მიმდინარე პერიოდამდე იზრდება და მათი წილი მთლიან შიდა პროდუქტთან, ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით იზრდება, რაც რა თქმა უნდა კარგი მაჩვენებელი არის. ასევე თუ შევადარებთ ბენეფიციარების მიერ პროგრამის ფარგლებში მობილიზებულ და გადახდილ გადასახადებს, რომელიც ჩვენს მიერ არის გარკვეულ დაშვებებზე დაყრდნობით დათვლილი, 2.5-ჯერ მეტი არის სუბსიდიასთან შედარებით. ესეთი მიღებული პრაქტიკა არის ხოლმე, ზოგადად რაღაც ახალი ხელმძღვანელობა რომ მოდის და ახალი გუნდი სააგენტოში ხდება ძალიან კრიტიკულად შეხედვა იმ პროგრამების, რაც არსებობს და შემთხვევაში შეცვლა ან გაუქმება. ამ შემთხვევაში თავიდანვე მოსვლისთანავე მახსოვს ძალიან პოზიტიური შეხედულება ქონდა პროგრამაზე, თუმცა ჩვენ ამაზე პასუხები რო ქონოდა, სწორედ ამიტომ დაუკვეთეთ ყველო და კომპანიამ ვიდეომ გაამართლა ესე ვთქვა ჩვენი შედეგები. კიდევ ერთხელ ვიტყოდა, ბევრჯერ მithქვამს, რომ პროგრამა ისევ როგორც ბიზნესი და ეკონომიკა არის ცოცხალი ორგანიზმი. ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ჩვენ არის სააგენტო და პროგრამები ფუნქციონირებს, წლების მიხედვით ხდება პროგრამის გადახედვა, დახვეწვა და ზუსტად მსგავსი კვლევა გვაჩვენებს იმას, რომ გავაგრძელოთ და გავააქტიუროთ მუშაობით იმ მიმართულებით, სადაც წარმატება გვაქვს და გადავხედოთ იმ ხარვეძებს, თუ კი რამე ხარვეძი გამოიკვეთება და შევცვალოთ. სწორედ ეს მიზანი არის დღევანდელი შეხვედრის. მენსკრა ჰიდრომიწის რეგისტრაციის მხარდაჭერის პროექტის განხორციელება დაიწყო. პროექტი, რომელიც სოციალურ ხასიათს ატარებს, ადგილობრივი მაცხოვრებლების საჭიროების შეფასების საფუძველზე მესტიის მუნიციპალიტეტის ჩართულობით ხორციელდება. ამ პროექტის ფარგლებში კომპანია ჭუბერისა და ნაკრას ყველა საოჯახო მეურნეობას მათ საკუთრებაში ან სარგებლობაში არსებული მიწის ნაკვეთების საკადასტრო აზომვითი ნახაზების მომზადებით უზრუნველყოფას თავაზობს.
400-მდე ოჯახი მიწის ნაკვეთების რეგისტრაციის მოლოდინში. ასეთი მოცემულობაა ჭუბერსა და ნაკრაში, სადაც ამ პროცესის დასაჩქარებლად ახალი პროექტი იწყება. ნენსკრა ჰესის განმახორციელებელი კომპანია ნენსკრა ჰიდრო ადგილობრივებს სარეგისტრაციო პროცედურებში დაეხმარება. როგორც კომპანიის წარმომადგენელი გვიხსნის, პროექტი ნენსკრასა და ნაკრას ხეობების ყველა სოფელს დაფარავს. მიუხედავად იმისა, გავლენა აქვს თუ არა ჰესის მშენებლობას კონკრეტულ ტერიტორიაზე. პროექტი გულისხმობს მიწის რეგისტრაციებში მხარდაჭერას, რაც თავის მხრივ გულისხმობს, ეს არის ჩვენ უზრუნველყოფთ საველე სამუშაოებს, ამ მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე აუზომავთ მიწის ნაკვეთებს, მოვუმზადებთ საკადასტრო აზომით ნახას იმ მოთხოვნებისა და წესების შესაბამისად, რაც გათვალისწინებულია კანონმდებლობით, შესაბამისად მე ამას გადავცემთ მათ და შემდეგ მათ უნდა გაიარონ ის პროცედურა, რასაც კანონი ითვალისწინებს მიწის რეგისტრაციის შესახებ. მიწის ნაკვეთების რეგისტრაცია გარკვეულ თანხებთან და ბიუროკრატიულ პროცედურებთან არის დაკავშირებული, რაც ჭუბერისა და ნაკრას ხეობების მაცხოვრებლებისთვის რიგ შემთხვევაში სირთულეებს ქმნის. ამ ახალი პროექტის ფარგლებში კი საკადასტრო აზომვითი ნახაზების მომზადებისა და მიწის რეგისტრაციის პროცედურების შესახებ კონსულტაციის ხარჯებს ნენსკრა ჰიდრო სრულად დაფარავს. გია ვიბლიანი ამ პროექტის ერთ-ერთი ბენეფიციარი იქნება. მიწის დარეგისტრირება დიდი პრობლემაა ჩვენთან ჭუბერში, არა მარტო მე მაქვს პრობლემა, უმრავლესობას აქვს ამის პრობლემა. რა თქმა უნდა, ეს დიდი დახმარება არის, ამას პროცესს ჩემი 10 ჰექტარი არის ახლა. ეს ძირიჯდება მე როგორც ვიცი და ეს დიდი დახმარებაა და გვერდით მდგომარი მოსახლეობის სოციალურადაც რა თქმა უნდა და დროც არ გვეკარგება. მას შემდეგ რაც მოსახლეობას აზომვითი ნახაზები ხელში ექნება, დოკუმენტაცია ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს გადაეცემა. მომზადებული დოკუმენტები დავიწყებას რომ არ მიეცეს, ნენსკრა ჰიდრო მესტიის მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობს. მესტიის მერი კახა ჯორჯოლიანი ირწმუნება, რომ თვითმმართველობა სარეგისტრაციო პროცედურების დაჩქარებას ხელს შეუწყობს. ნენსკრა იღებს თავის თავზე მთლიანად ჭუბერისა და ნაკრის თემის მოსახლეობის მიწების აზომვას და შესაბამისად დისკების გაკეთებას მომზადებენ სარეგისტრაციოდ. აქ უკვე ჩვენ დაგვჭირდება უკვე მთავრობის ჩარევაც, ალბათ სამინისტროს თანახმდება იუსტიციის სამინისტროსთან მოლაპარაკება გასაგრძელებელი იმის თაობაზე, რომ უფრო გამარტივებული წესით როგორმე ამ მოსახლეობას მიწები დაურეგისტრიროთ, რადგან დიდი პრობლემა არის ჩვენთან ეს. ამ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობა ნენსკრა ჰესის განმახორციელებელმა კომპანიამ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში დაიწყო. როგორც ნენსკრა ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორი აღნიშნავს, სარეგისტრაციო პრობლემების მოგვარება ადგილობრივ მოსახლეობას მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაში ხელს შეუწყობს. სამშენებლო სამუშაოების პარალელურად ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება სოციალური პროექტების განხორციელება, რომელიც პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნებს პასუხობს. აქედან გამომდინარე, მთელი რიგი პროექტები იქნა შემუშავებული კომპანიის მიერ და უკვე მიმდინარე წელს დავიწყებთ მათი ნაწილის განხორციელებას. ერთ-ერთი აღსანიშნავი პროექტია მოსახლეობის საკუთრებაში არსებული მიწის რეგისტრაციები. მიწის რეგისტრაციის პროცესში დახმარებას ჭუბერისა და ნაკრას თემის 25 სოფელი მიიღებს. პროექტი 450 ჰექტარ მიწის მასივს დაფარავს. მადლობა დავით ჯალაღონიას BMG-ს გუნდს არაჩვეულებრივი რეპორტაჟების სერიისთვის. ნაკრასეობიდან იანვარში კი ჩატარებული მორიგი მოკვლევის შედეგად, რომელიც ფარული ტესტირებით შეფუთული ცემენტის 29 სახეობის შემოწმებას ითვალისწინებდა, სტანდარტი მხოლოდ 15-მა. ანუ 52%-მა დააკმაყოფილა. რა წილი აქვს ქართულ წარმოებას სფეროში? რა საჩვენებს ტენდენცია ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან? დავიდრე პოლ როძიანკოსთან, საქართველოს ცემენტის ასოციაციის ხელმძღვანელთან კითხვით გადავინაცვლებ, მაყურებელს შევახსენებ ერთ დეტალს, რომ დაახლოებით 1 თვის წინ, უფრო ზუსტად კი 15 იანვრიდან ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ ახალი ტექნიკური რეგლამენტი ამოქმედდა. ყველაფერ დანარჩენს და რაც თავარია, კვლევის განახლებულ შედეგებს გვეტყვის პოლ როძიანკო, იგი საქართველოს ცემენტის ასოციაციის ხელმძღვანელი გახავთ. Paul, great to have you with us. Nice to see you again, Paul. As usual. Unfortunately, we always have the same ყოველთვის ერთი და იგივე მიზეზი გვამოძრაობს. And I can say სამწუხაროდ და ვერ მოგახსენებთ, რომ კვლევის შედეგები better and better.
უფრო უმჯობესდება, ანუ ტენდენცია კარგია, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი რაც უნდა ვიცოდეთ. რატომ უმჯობესდება ეს? თუმცა ბოლომდე დარწმუნებულები არა ვართ, როგორც ყველამ ვიცით, მაჩვენებელი სეზონურია, გასგულისხმობ სეზონურობით. ანუ არსებობს ცემენტზე დაბალი მოთხოვნის პერიოდები და პიკური მოთხოვნები. და ამას ვაჯერებ ტენდენციას, როგორ აისახება აღნიშნული ხარისხზე. მაგალითად საბოლოოდ მე სრულად გეთანხმებით, რომ შეიძლება არსებობდეს მაღალი მოთხოვნა, ან როდესაც მაღალია, დაბალია, ხარისხი ერთ დონეზე უნდა დარჩეს და სრულად გეთანხმებით უნდა გავიაზროთ, რომ 52%-მა პოზიტიური შედეგები გვანახა, 15%-მა 29-დან, ხარისხის თვალსაზრისით 29-დან უნდა იყოს უმაღლესი მაჩვენებელი, მაგრამ ეხლა არის ყველაზე დაბალი მოთხოვნის პერიოდი და შევამჩნიეთ ტენდენციას, როდესაც მოთხოვნა უმაღლეს მაჩვენებლებს აღწევს, არსებობს შედარებით დაბალი ხარისხის ცემენტი, რომელიც შემოდის ბაზარზე. ეს გაუმჯობესებული შედეგები გახდა თავისებურად ამ დროისთვის და უნდა დავწუნდეთ, რომ ტენდენცია მუდამ გაუმჯობესებას უნდა გვანახებდეს. The trend was and the big picture was worse than the current situation. For there to be any cements that are advertised at a certain standard to be less than the standard is not a good thing. Cementi, რომელიც სტანდარტული ხარისხის თვალსაზრისით რეკლამირდება და უფრო დაბალია ხარისხი, ამას ხედავთ ჩვენ. აი ხედავთ აი აქ ტენდენციას, რომელიც ხარისხის გაუმჯობესებაზე მეტყველებს. ანუ აი ამას ჭირდება შესაბამის სპეციფიკაციები, მარცხენა სვეტი ასევე გვანახებს, რომ ჯერ კიდევ ხარისხამდე გრძელი, საუკეთესო ხარისხამდე კიდევ დარჩა გზა გასავლელი. ჩვენ ჩავატარებთ მუდამ ტესტირებას, რათა მოუწოდოთ წარმოებლებს ხარისხიანი ცემენტი აწარმოონ მთელი წლის განმავლობაში. რამდენად ხშირად აწარმოებთ მონიტორინგს და აწარმოებთ ანალიზს სიტუაციისა ბაზარზე. იგი სხვადასხვა მიზეზებზეა დამოკიდებული, მაგალითად დაბალი ხარისხის ინფრასტრუქტურაზე იქნება, არსებობს სიმძლავრეები იმათვის, ვინც უნდა აწარმოონ trust is another thing. In this regards, let's discuss it later on. But TCA is it your permanent job as an association to do so? Associations მუდმივი სამუშაო ბაზრის ხარისხს აკვირდებოდეთ. ანუ პერიოდულ ტესტირებას ვახორციელებთ ბაზარზე. და უკვე ამას 4-ჯერ ვახორციელებთ წელიწადში. მაგრამ ჩვენ ეხლა არ ვაფრთხილებთ, როდის ვატარებთ ამას ყველაფერს. ანონიმური შესყიდვები ხდება ჩვენთვის და არავინ ეს არ იცის და ლაბორატორიები, როდესაც ახორციელებენ ტესტირებას, არ იციან კონკრეტულად რა ცემენტს ამოწმებენ. ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია, რომელიც ყველა სხვა მწარმოებლისთვის იქნება სასარგებლო, ისევე ხელისუფლების წრეებისთვის, რომელსაც ესაჭიროება სხვადასხვა უწყებები გთხოვენ ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ ვაგროვებთ. That by the end of the day, we have the companies and personalities, კომპანიები 52%. და პიროვნებები, რომლებიც აი 52%-ს უკან დგანან. Can one day maybe it's not going to be GCA, but other stakeholders, as you mentioned, it's maybe governmental agencies or other agencies. დაინტერესებული უწყებების მხრიდან შეიძლება სამთავრობო ან სხვა უწყებები გახდეთ. პირადად რას ვფიქრობ? Should it go public? უნდა საჯაროვდებოდეს ეს ყველაფერი. ჩვენ არ ვიმყოფებით საქართველოში იმისთვის, რომ ვიღაცას დარტყმა მივაყენოთ. ყოველთვის შესაძლებელია უკეთესი შედეგები მივიღოთ. Wine vinegar. თაფულს თუ გამოიყენებ, თუ მომაშევადარებ ძმარს და ჩვენ მოუწოდებთ წარმოებლებს ასოციაციის ევროპისკენ და რამდენი წევრი ყავთ? And we're talking to the people who came up with
რამდენიმე წევრი ყავს და იმ ადამიანებს ველაპარაკებით, რომლებსაც ხარისხიანი ნიმუშები გამოუვიდათ. ანუ მაგალითად ერთ კომპანიას ლაფარის ვესაუბრებით, მუდმივად მაღალი ხარისხის ცემენტი აქვს და შევთავაზებთ ასოციაციის წევრობა. სამწარმოებლებიც არსებობენ, როდესაც მათი ნიმუშები შევამოწმოთ, ზოგი კარგი აღმოჩნდა, ზოგი შედარებით დაბალი ხარისხის. ესენი უახლოვდებენ სტანდარტებს. მაგალითად, რამდენიმე კომპანიამ პირველად მოხდა კარგი მაჩვენებლები. თქვენ გესმით, ეს დამოკიდებულება ბიზნესთან საბაზრო მოთამაშეების თვალსაზრისით. It's going to be harmful totally for the market. რაც შეიძლება გასაჯაროდეს ამ თვალსაზრისით შეიძლება დამაზარებელები იყოს ბაზრის other big companies, big players, international brands, საერთაშორისო ბრენდების ჩარტი, ისინი ვინც აკმაყოფილებენ ხარისხის მოთხოვნებს თქვენ ლაფარჯი ბრძანეთ. Because of this, ისინი ხომ ზარალდებიან, ესე ვთქვათ. ხარისხიანი წარმოებელი უსამართლო კონკურენციისგან ზარალდება და მომხმარებელიც ასევე, იმიტომ რომ მომხმარებელი ფიქრობს ამ დროს ესეთი არა თქვენ როგორ აკვირდებით როგორ მუშაობთ ამ სიტუაციასთან თქვენ წევრებთან ერთად და ის კომპანიები დიდი კომპანიები ჯერჯერობით წევრები არ არიან თქვენი ასოციაციის რას ველოდებით ახალ შედეგებს ჩვენ ახალი განვითარების მიმართულებები გაგვაჩნია მონაწილეობის თვალსაზრისით პრესასთან ურთიერთობით as a guest panelist მოწვეული პანელისტი ყავს ბატონი სანაძე ემ კვადრატის უძრავი ქონების აღმასრულებელი დირექტორი მათაც გააჩნიათ ცემენტის ხარისხის საკითხები დღისას რიგში მათი შესაძლებლობა მათი ხარისხი და ჭირდება მშენებლების პოზიციების რომ ისინი გახდნენ პროცესის მონაწილეები რათა თავისებურად ბიზნესი მისცენ წარმოებლებს ცემენტის ხარისხიანი პროდუქტის წარმოებაში. დიახმე საერთაშორისო პროდუქტები აღნიშნე გასულ ჩერზე ნოემბერში შევამოწმეთ ჩვენ საერთაშორისო პროდუქტები. And unfortunately the majority of those bags did not meet specifications. ამოვიღეთ ნიმუშები მოთხოვნებს არ აკმაყოფილებდა მთავრობა გაატარა ღონისძიებები ტესტირების თვალსაზრისით ჩვენ ხარს უჭერთ ღია და სამართლიან კონკურენციას როგორც საერთაშორისო ასევე შიდა ბაზარზე მაგრამ უნდა არსებობდეს აბსოლუტური სტანდარტი ის რაც აწერია პარკში უნდა იყოს მოთავსებული ცემენტის პარკში new bylaws, new changes within the government. I mean, საკანონმდებლო აქტებზე, ცვლილებებზე 15 technical issues იანვრიდან settled. So აი ამაზე მინდოდა საუბარი. Everything is on track. ხდება What else do they need to monitor რეგლამენტების ცვლილება? While media ყველაფერი რო იტყვიან გამზადებულია სანამ მედია კონკრეტულ საკითხებს დასვავს. In this regards, ცემენტზე just already months and few weeks ერთი თვე გავიდა რაც ტექნიკური რეგლამენტები ახალი წესები ესე ვთქვათ თამაშის უკვე შევიდა ძალაში right now to discuss in this regard. განსახილველი გააქვთ ჯერ კიდევ ადრეა to suggest any period you personally as a business association როგორც ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენელი რისი კონსულტაციები შეგიძლიათ მას მედიას 3 months მაგალითად 2-3 თვის შემდეგ უკვე შესაძლებელი იქნება მოითხოვოს ზუსტ ინფორმაცია და სტატისტიკა ჩვენ ჩავატარებთ კონსულტაციებს ვესაუბრებით სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურებს დაინტერესებულ მხარეებს people who were tested here. წევრებს რომელსაც ტესტირება უტარდება ეს არის ერთი კუთხე ჩვენი მოღვაწეობის რაც მნიშვნელოვანია მაგალითად M კვადრატის მონაწილეობაზე უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობ და თვლიან რომ ჩვენ სწორ ეგზით მივმართებით and we also
have attracted international interest. ასევე საერთაშორისო ინტერესიც აღძარით, შემდგომ რომ სამბიტმა რომელმაც გამოაცხადა გამოქვეყნა ინტერვიუ ჩვენთან ჩატარებულ სამუშაოზე, ეს გახავთ ერთ-ერთი გზა, რომლითაც მოუწოდებთ წარმოებლებს უფრო მაღალი ხარისხი დადონ პრობლემის გაშუქებით, არა მხოლოდ შიდა ბაზარზე, არამედ საერთაშორისო არენაზე. ჩვენ მივიღეთ ყველა მონაცემი, მიიღეთ თქვენ ციფრული მონაცემი. კი ბატონო, მე შემიძლია უბრალოდ მე მოგაწყვეტ მონაცემებს. I mean our interview in 15 minutes. BMB-ზე იქნებით, ვიდეო ვერსია იქნება აპლოდებული. ჩვენ გვერდზე also ready to publish. და როცა იქნებით მზად, ჩვენ შესაძლებელი გვექნება გამოვაქვეყნოთ ინგლისური ვერსია ქართულ ენაზე. ქართული ენა უკვე გამოქვეყნებულია. მადლობთ რომ ჩვენთან მოვიდებოდეთ და ვფიქრობ რომ მოახლოეს დროში არ დაველოდებით შემდეგ კვლევას. ჩვენ განვიხილავთ კონკრეტულ დეტალებს. იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება ბაზარზე. კოლორაძიანკო here with us. იგი საქართველოს ცემენტის ასოციაციის ხელმძღვანელია. კოლორაძიანკო აგერ გამსახურებული დიპლომატიური ნარატივითაც, რომელთაც ყოველთვის გამოირჩევა ნებისმიერი ბიზნეს ასოციაციის თხრობა. თუმცა წინ ჩემ პირადი გულისხმობ დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ჩემ პირადი გამორჩეული ადამიანი ისაუბრებს სულ რამდენიმე წუთში, რომელიც გამორჩეულია ჩემთვის დიპლომატიით და ბევრი სხვა თვისებებით, რომელსაც მოისაკვისებს ეს საზოგადოება, ასე რომ დაელოდეთ ბუკა პეტრიაშვილი იქნება სულ რამდენიმე წუთში ჩვენი ყველასი მსოფლიო როგორც ასეთით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, რომელიც სამშობლოში სულ რამდენიმე დღის წინ დაბრუნდა, მიუნხენის საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობდა და ამ კონფერენციაში მონაწილეობას წარმატებულს უწოდებს. ამბობს, რომ ქვეყანამ მეგობრებისაგან ძალიან ძლიერი გზავნილები მიიღო. პრემიერ-მინისტრის თქმით, შავი ზღვის რეგიონი იყო მიუნხენის კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი თემა, ხოლო საქართველოს გზავნილი ის, რომ შავი ზღვის უსაფრთხოების გარეშე ევროპის და ევროატლანტიკური სივრცის მდგრადი უსაფრთხოების გარანტირება შეუძლებელია. მიუნხენში ტრადიციულმა საერთაშორისო კონფერენციამ 17 თებერვალს დაასრულა შეკრება, რომელიც თურქეთის თავდაცვის მინისტრის მიერ იყო წარდგენილი. წლევანდელი კონფერენციის მთავარი თემები იყო ბრექსიტი, ევროპაში მზარდი ექსტრემისტული ნაციონალიზმი, ევროკავშირის თავდაცვითი თავის ძალებით, ტრანსატლანტიკური თანამშრომლობა, მსოფლიოს დიდ ძალებს შორის დაპირისპირება და ასე შემდეგ. მოკლედ, რა თქმა უნდა, ლუკა პეტრიაშვილის მიმოხილვაში საქართველოს გავცდებით და 35 ქვეყნის ლიდერის რამდენიმე დღიანი შეკრების მთავარი გზავნილებით ვიწყებთ დღევანდელ ბლოგს. ლუკა, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები მაყურებელს. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო და შთამბეჭდავად იყო წარმოდგენილი საქართველოს თემატიკა და ძალიან კარგია, რომ ისმოდა ხმიანდებოდა გზავნილები ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი შავ ზღვაზე უსაფრთხოების თვალსაზრისით, ისედაც ინტეგრაციის თვალსაზრისით, მაგრამ რა არის ნიშანდობლივი ამ ბოლო მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაში თუ აქამდე მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე შეკრებილი მართლაც რომ ძლიერნი ამ ქვეყნისა დიპლომატები, პოლიტიკოსები, ქვეყნის მეთაურები, ლიდერები, აღმასრულებელი და საკანონმდებლო შტოებიდან ორივე მიმართულებით ამ შემთხვევაში თუ აქამდე განიხილავდნენ მაგალითად ისეთ წვავე პრობლემას როგორც არის უკრაინა, ისეთ წვავე პრობლემას როგორც არის არაბული გაზაფხული და ასეთი ტიპის, ანუ მათი საზღვრებს მიღმა არსებულ გარკვეულწილად საზღვრებს მიღმა არსებულ პრობლემებს ამ კონფერენციაზე ყველაზე მთავარი ფოკუსი და აქცენტი გაკეთდა იმაზე თუ რა პრობლემები არის შიგნით. რა პრობლემები არის პირველ რიგში რეალურად ღიად საუბრობდნენ იმაზე, რომ არის კრიზისი ტრანსატლანტიკურ ურთიერთობებში, ოპონენტები აშშ-ის ამჟამინდელი პრეზიდენტის ყველა ერთსულოვნა და ერთხმად იშველენ ხელს ამერიკის პრეზიდენტისკენ, რომელმაც თავისი ორწლიანი მმართველობის პერიოდში რეალურად ნიშნულოვნად შეასუსტა მან და არაფერმა და არავინ სხვამ ნიშნულოვნად შეასუსტა ტრანსატლანტიკური ურთიერთობები, გახსოვთ მისი პირველი განცხადებები ნატოს გვარობის შესახებ, ნატოს ამჟამად არსებული ფორმის და მზაობის შესახებ, ის ძალიან ნეგატიურად აფასებდა, მერე ეს გააშალაშინა ეს გზავნილი, მერე იყო ასეთი სულ ცოტა ხნის წინ, სხვათა შორის ასეთი ინფორმაცია ნახევრად დადასტურებულიც, რომ თითქოს ტრამპი თავის ადმინისტრაციაში განიხილავდა საერთოდ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ნატოს და დატოვების შესაძლებლობასაც, მერე იყო ამის ესე ვთქვათ ხელახალი დადასტურება, რომ აშშ ერთგულია ევროატლანტიკური თანამეგობრობის ურთიერთობის მიუხედავად ამისა, ორპარტიული კანონპროექტი შევიდა განსახილველად, რომ შეიზღუდოს ქვეყნის პრეზიდენტის უფლებამოსილება გადაწყვეტილების მიღებისას 2/3 დაჭირდება კონგრესის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დატოვოს ჩრდილოატლანტიკური ალიანსი. მე საერთოდ წარმოუდგენლად მიმაჩნია, ვინც არ უნდა იყოს პრეზიდენტი ნებისმიერ შემთხვევაში და არც ის გონია, რომ დონალდ ტრამპი იხრებოდეს მაგეთკენ საერთოდ სერიოზულად ფიქრობდეს ამაზე. მაგრამ პრობლემა რეალურად დგას, პრობლემის წინაშე დგას ევროპული სახელმწიფოები, ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრებიც და არაწევრებიც ის სახელმწიფოებიც, რომლებიც როგორც ყველაზე ძლიერ და ყველაზე შემდგარ ორგანიზაციას უსაფრთხოების აღიქვამენ და განიხილავენ ნატოს, მათთვის ნამდვილად არის საფიქრალი ის თუ რა ვითარებებია და რა ურთიერთდამოკიდებულებაა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის შიგნით. ეს ძალიან ნათლად გამოჩნდა სხვათა შორის და ძალიან მკაფიოდ, როდესაც
რეაქციები მოყვა კონკრეტულ გამომსვლელებს. ამერიკის შეერთებული შტატები იყო წარმოდგენილი 50 წარმომადგენლით, ოფიციალური წარმომადგენლით, მათ შორის ყველაზე მაღალი რანგის იყო სპიკერი ნენსი პელოსი, რომელსაც ესე ვთქვათ, ძალიან დიდი ინტერესით ადევნებდნენ თვალყურს, მის გამოსვლებს, გამონათქვამებს, ასევე იყო წარმოდგენილი მოქმედი და ყოფილი ვიცე-პრეზიდენტებით, მაიკლ პენსი იყო და ჯო ბაიდენი წარმოდგენილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რატო საუბრობ ესე კონკრეტულად ამერიკის დელეგაციასთან დაკავშირებით, რომ პირველი ესე ვთქვათ ფეხზე დამდგარი ოვაციებით შეეგებენ ანგელა მერკელს როგორც წესი ჰქონდა, როგორც წესი ჰქონდა და ევროპის პრობლემებზე სულ ცოტა ხანში გესაუბრებით, როგორც წესი ჰქონდა ხოლმე მოგზალებული, თავშეკავებული გამოსვლები, ამჯერად მან ძალიან პირდაპირ და ღიად ისაუბრა, გააკრიტიკა გვარი ხსენების გარეშე ესე ვთქვათ ტრამპის პოლიტიკა, ასევე მწვავედ ისაუბრა იმის თაობაზე თუ როგორ არ შეიძლება ესეთი დამოკიდებულება იყოს ევროპელი პარტნიორების მიმართ, რამდენად არასწორი იყო გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების ირანთან ბირთვული შეთანხმებიდან გასვლის თაობაზე, ისევე რომ რამდენადაც არასწორი იყო გადაწყვეტილება ISIS-ის წინააღმდეგ ბრძოლის თვალსაზრისით სირიიდან გასვლის თაობაზე. მან აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მკაცრად დაიცვა თავისი ქვეყნის ენერგეტიკული პოლიტიკა და Nord Stream 2-ში მონაწილეობის აუცილებლობაზე კიდევ ერთხელ ხაზგასმით ისაუბრა და დაიცვა სამამულო ავტომწარმოებლები, რომელსაც ესე ვთქვათ, გარკვეულ წინაღობებს უქმნის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. როგორც გითხარით, ამას მოყვა ფეხზე დამდგარი ოვაციები, ამის შემდეგ გამოვიდა მაიკლ პენსი, რომელმაც მისალმება დაიწყო იმით, რომ მან საუკეთესო სურვილები და მოკითხვები ჩამოიტანა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდან და სიჩუმე დარბაზში იყო, ესე ვთქვათ, პოზიცია გამოჩნდა. ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა ეს დამოკიდებულება, კიდევ უფრო მეტი სამარისება მოხდა, როდესაც უკვე პენსმა დაიწყო კრიტიკა ბრექსიტთან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, დაიწყო კრიტიკა ბრიტანეთის, გერმანიის, საფრანგეთის პოზიციების ირანთან მიმართებაში, შესაბამისად ამას კიდევ უფრო მეტი სიცივე და სუსხი მოყვა დარბაზიდან, რასაც ვერ ვიტყვით ყოფილ ვიცე-პრეზიდენტზე ამერიკის შეერთებული შტატების ჯო ბაიდენზე, რომელმაც ისაუბრა ღირებულებებზე, ისაუბრა საერთო ღირებულებებზე, საერთო მიზნებზე და როდესაც მან თავისი გამოსვლა დაასრულა, რომ ჩვენ დავბრუნდებით, we will be back, ამას ისევ მოყვა თქმა უნდა ფეხზე დამდგარი ოვაციები, აქ ძალიან მკაფიოდ ამ დარბაზში ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბდნენ ვის დაუჭერდა მხარს ამერიკის შეერთებული შტატების მომავალ პრეზიდენტს. ბაიდენის ეს განცხადება სხვათა შორის აღქმული იქნა ორივე მხრივ, როგორც დემოკრატების დაბრუნება უახლოეს მომავალში, ისე კონკრეტულად ჯო ბაიდენის ნახევრად ოფიციალური განაცხადი, რომ ის კენჭს იყრის 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში. უახლოეს პერიოდში ელოდებიან ბაიდენისგან საბოლოო გადაწყვეტილებას. ამერიკას ცოტა ხანი რომ თავი დავანებოთ, თვითონ ევროპელებსაც თუ გადავავლებთ თვალს, ესე მარტო არ არის, მარტო ამერიკის შეერთებული შტატებისკენ ხელის გაშვერაც არ არის სწორი და სამართლიანი. ევროპას თავისი საკმარისზე მეტი პრობლემები აქვს, ეს არის ბრექსიტი, როგორც გითხარით, ეს არის იტალიის ხუთი ვარსკვლავის და ლიგას პოპულისტური მთავრობა, ეს არის ესპანეთში შექმნილი სამთავრობო კრიზისი, ეს არის ანგელა მერკელის ეპოქის დასასრული და როგორ განვითარდება ეს ყველაფერი და ეს არის მაკრონის სახლში არსებული, საფრანგეთში არსებული გარკვეული პრობლემები. ამ ყველაფერთან მიმართებაში
ევროპასაც თავისი პოზიციონირება მოსახდენი აქვს, ევროპას არ იმყოფება საუკეთესო ფორმაში, მოდით ღიად თქვა და პირდაპირ თქვა და ამაზე საუბრობს ყველა საერთაშორისო ავტორიტეტული ექსპერტიც, კვლევითი ცენტრის და საერთაშორისო ორგანიზაციაც. ასე რომ აი ეს ორი ძირითადი პრობლემა ტრანსატლანტიკური ურთიერთობების შესუსტება და თვითონ ევროპის შიგნით არსებული გაურკვევლობა, გაუგებრობა თანაც როდესაც მაისში მოდის ევროპარლამენტში არჩევნები, აი ეს იყო ორი ყველაზე მთავარი ფოკუსი, ყველაზე მთავარი ესე ვთქვათ საკითხი, რომელზეც ფიქრობდნენ, განიხილავდნენ, მე შემიძლია წარმოვიდგინო მხოლოდ როგორ განცხრომაში იქნებოდა რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი, რომელიც იქ ამას ყველაფერს ესწრებოდა, მან თავის სიტყვაში მისთვის დამახასიათებელი სარკაზმითაც შეხედეთ რა დღეში ხარ, შეხედეთ რა გიყოთ, თქვენ თავს დააკვირდით რა გიყოთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და რაღაცა ჩვენში არ არის საქმე, თქვენ თავს მიხედეთ, ხედავთ სავსე ხართ პრობლემებით, რუსეთი არ არის საფრთხე ევროკავშირისთვის და ევროპისთვის. ნუ ეს აქ მაინც უფრო სტატისტის როლში იყო, უფრო დამკვირვებლის როლში იყო, რეალურად მას მოუწია იმის მოსმენა, რაზეც იყო საუბარი, რომ სანქციების აუცილებლობა არის რუსეთთან მიმართებაში პოზიციონირება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ეს იყო სადღაც მესამე, მეოთხე ხარისხოვანი თემებიდან და არ იყო ძირითად ფოკუსში ამ კონფერენციაზე განხილვა. საერთგვარად ევროპისაც და მათ შორის ალბათ რუსეთის გზავნილები უფრო მეტად იყო თანხმდრაში მარიენპლაცზე გამართული აქციისა, რომელიც ჩვეულებრივი ფორმა იყო, პრინციპში არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა, მშვიდობიანად დასრულდა, მაგრამ გზავნილები, რომელიც მათ შორის ლავროვის გამოსვლა შეგვიძლია ცოტა უფრო უხეში ფორმულირებით გავაკეთოთ, ისმოდა, მათ შორის იყო ვენესუელაც ნახსენები, ესეც ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ გზავნილს წარმოადგენდა, რატომღაც ამ აქციის მონაწილეები ამერიკის შეერთებულ შტატებს ვენესუელისაგან დისტანცირებას სთხოვდნენ. თავის პრობლემები აქვს ვენესუელას, რომელიც ნავთობის ნაწილში კონკრეტულ რიცხვებს აუცილებლად მოვიყვან, გუშინ სპეციალურად ვეძებდი შენი დაანონსებული თემებიდან შემდეგ რა ხდება ვენესუელაში, მაგრამ მეორე იყო უკვე დიპლომატიურ ნაწილში, როცა ვენესუელამ უარი თქვა შეეშვა ევროკავშირის წარმომადგენლები საკუთარ ქვეყანაში. აი ამ შემთხვევაში ეს ნაწილი პოლიტიკურად ევროპასთან დაპირისპირება შეგვიძლია მივაწეროთ თუ ხდება რაღაცა ფორმით საკუთარი ძალების დემონსტრირება, ვის რა შეუძლია ორ პრეზიდენტობის შემთხვევაში. ხო, რეალურად ორ ხელისუფლებიანობა არის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეხლა მთელი აქცენტი არის გადატანილი ვენესუელის სამხედრო ისტებლიშმენტზე, უმაღლეს გენერალიტეტზე. თუ ნახავთ ტვიტერზე ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს დივნის ჯონ ბოლტონის ტვიტერს, აი პრაქტიკულად ყოველ ერთ საათში ერთხელ არის მისი გაფრთხილება, მისი გზავნილი ვენესუელის სამხედროების მიმართ, რომ ჯერ კიდევ არის დრო, ჯერ კიდევ არის აქვთ მათ შესაძლებლობა, რომ დაიჭირონ სწორი მხარე, დაიჭირონ გააკეთონ სწორი არჩევანი, იყვნენ ხალხის მხარეს. პრობლემა რაშია და რატო დღეს ხვალ ზეგ რატო იქნება მთავარ ფოკუსში ეს ამ კვირის ბოლომდე აუცილებლად რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შაბათამდე დაანონსებული აქვს გარდამავალ პრეზიდენტს ოპოზიციის ლიდერს ხუან გუაიდოს, რომ ის აუცილებლად კოლუმბიის მხრიდან შეიტანს ჰუმანიტარულ დახმარებას, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის მიწოდებული, უკვე კონცენტრირებული არის სიმონ ბოლივარის სახელობის ხიდზე დახმარებას, რომელიც მომწამლელი უნდა იყოს იქ. რომელსაც ცნობილი ნარატივით. რა თქმა უნდა, ამას კიდევ უფრო მეტად დაემატა ის, ესე ვთქვათ, ნავთი ჩავასხა ცეცხლში ტრამპის ბოლო გამოსვლამ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ
პარალელურად მან ესე ვთქვათ პრეზენტაციაც მოახსნა ფლორიდაში ესე მისალმება იყო ხუან გუაიდოსი და მან არჩევანის წინაშე დააყენა ესე შორიდან დისტანციიდან მაიამიდან ვენესუელელი ხალხი რომ მხარი დაუჭირდა და ვენესუელელი სამხედროები კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ეხლა იქ საზღვარზე ვენესუელის მხრიდან დგანან სამხედროები რომლებიც არ აძლევენ შესაძლებლობას ამ ჰუმანიტარული ტვირთის შესვლის აქ შესაძლოა მოვლენები განვითარდეს ნებისმიერნაირად არ გამოირიცხება დაძაბულობის კიდევ უფრო მეტი ზდაც არ გამოირიცხება შეტაკებაც არ გამოირიცხება ის რომ ძალისმიერი მეთოდით მოხდეს ან შეჩერება ან ამ ესე ვთქვათ ზღუდეს გარღვევა დამოკიდებულია ყველაფერი იმაზე თუ რა პოზიციას დაიკავებს სამხედროები წავლენ თუ არა იმაზე რომ ამ ჰუმანიტარული ტვირთის შეჩერების ცდილობისას ცეცხლი გაუხსნან მშვიდობიან მოქალაქეებს ჰუმანიტარული ტვირთის ესკორტის წარმომადგენლებს და ასე შემდეგ მოდით ღიად ვთქვათ აქაც აქ ჯერ ეს ერთი მართლაც რეალურად ვენესუელას აქვს ისეთი უსერიოზულესი კრიზისი რომ ეს ჰუმანიტარული დახმარება მართლა სასიცოცხლო მნიშვნელობის არის თუმცა ამას კიდევ უფრო მეტად სიმბოლური დატვირთვა აქვს ამერიკული ჰუმანიტარული დახმარება შესული და ესე ვთქვათ ეს რკალი გარღვეული უკვე რაღაცა კიდევ პირველი დამატებითი რღვევის ნიშანი იქნება უაიდო რეალურად განკარგავს როგორც ახსენე შენანა იმ თანხებს რომელიც შედის ნავთობის რეალიზებიდან რომელიც აქამდეც იყო აკუმულირებული ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსების დეპარტამენტთან, ფინანსთა სამინისტრომ მას მიცა უფლებამოსილება, რომ განკარგოს ეს თანხები და შესაბამისად მართლაც მადუროს რეჟიმი არის ძალიან სერიოზული კრიზისის წინაშე კიდევ უფრო მეტად გაღრმავების. მადურო რეაგირება მოახდინა ეგრევე ტრამპის მიმართვაზე, სამხედროების მიმართ, ტრამპის განცხადებაზე და მადუროსთან მიმართებაში და ტრამპის ხარდაჭერაზე გუაიდოსთან მიმართებაში. მადურომ თქვა, რომ ეს იყო ფაქტიურად ნაცისტის გამოსვლა, ეს იყო ესე ვთქვათ გამოსვლა და მცდელობა იმისა, რომ პირდაპირ ჩაერიონ და გადაატრიალონ ქვეყანაში კანონიერი ხელისუფლება, კანონიერი რეჟიმი, იმ გამოსვლებთან ერთად ძალიან ნიშანდობლივი იყო სხვათა შორის როგორ მუშაობს ასევე პროპაგანდა ერთ-ერთ ევროპულ საინფორმაციო წყაროში, რუსულენოვანში სხვათა შორის რუსულენოვან გამოშვებაში იყო ესეთი ნიუსათაც იყო რომ არგენტინაში გაიმართა მადუროს მხარდამჭერი აქცია რომ ხელები შორს ვენესუელისგან და ეს იყო და აქ კადრი ჩერდება, იმიტომ რომ მართლა საერთი პატარა ჯგუფი იყო ადამიანების, თუმცა აქ იყო ესეთი ინფორმაცია, რომ მრავალ ათასიანი ხალხი დაკმაოდა, ეხლა ეს პროპაგანდისტული მანქანაც თავის მხრივ ორივე მხრიდან ძალიან აქტიურად და ინტენსიურად მუშაობს. უახლოეს პერიოდში უნდა ველოდოთ პირველ რიგში სიტუაციის კიდევ უფრო მეტად დაზაფრვას ფიქრობ რომ ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია განწყობილია სერიოზულად რომ და ჭირდება მას რეალურად ესეც ჭირდება პირდაპირ ვთქვათ რომ ცვლილება განხორციელდეს და მისი თანამონაწილეობით ვენესუელმა ხალხმა იგრძნოს თავისუფლება და მიეცეს შესაძლებლობა დემოკრატიული განვითარების ეს გამარჯვებები დონალდ ტრამპს ჭირდება მიუხედავად რა იმისა რა რეაქცია იყო მიუნხენში დონალდ ტრამპს ირჩევს და მომავალ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ირჩევს ამერიკის მოსახლეობა ფლორიდაში ხედავთ რომ სულ სხვა დამოკიდებულება იყო და სულ სხვა განწყობა იყო იმას დამლაიქებელიც ბევრი ყავს ტაშის დამკვრელიც მხარდამჭერიც და რეტვიტერიც და ასე შემდეგ ასე რომ ეს კიდევ ცალკე თემაა გუშინ ბერნი სანდერსმა დააყენა თავისი კანდიდატურა მიუხედავად
მისდამი გარკვეული პატივისცემისა, რეალურად მე ვფიქრობ, რომ მას არავით არის შანსი არ აქვს, ტრამპიც ეგრევე გამოეხმაურა, რომ აღნიშნა, რომ ბერნი სანდერსმა თავისი დრო და მომენტი გაუშვა რეალურად თეთრ სახში მოხვედრის და მას არ აქვს არავით არის შანსი. აქედან რომ გადმოვინაცვლოთ ძალიან სწრაფად და ოპერატიულად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყოველთვის განცხადებებს ყოველთვის ძალიან დიდი ყურადღებით ადევნებენ თვალყურს და დიპლომატიაში და არა სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში. სულ ცოტა ხნის წინ ვარშავაში გაიმართა ესე ვთქვათ კონფერენცია, სადაც განიხილებოდა ახლო აღმოსავლეთში სამშვიდობო პროცესის და ახლო აღმოსავლეთში არსებული ვითარებასთან დაკავშირებული საკითხები. იქ ესწრებოდა ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუც, რომელმაც მორიგჯერ თავის ოფიციალურ ტვიტერზე განაცხადა, რომ პოლონელები თანამონაწილეობდნენ ჰოლოკოსტში. ეს თემა ძალიან მწვავეა ბოლო პერიოდში პოლონეთს თავისი საკანონმდებლო აქტებიც ჰქონდა გარკვეული მცდელობები რაღაცა გადაწყვეტილებების მიღების, რომელიც ძალიან სერიოზული კრიტიკის საგანი გახდა ევროკავშირის მხრიდან, მაგრამ ეს გამონათქვამი, რომელიც სხვათაშორის მალევე გაშალაშინდა ისევ ოფიციალური მისი პრემიერ-მინისტრის ტვიტიდან, რომ ცალკეულ შემთხვევებში ცალკეულ პოლონელებს ჰქონდათ მონაწილეობა მიღებული, თითქოს მიდიოდა ყველაფერი კონფლიქტის ჩაცხრობისკენ, მაგრამ აქ გამოვიდა ახლა დანიშნული ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი არიელ კაცი, რომელმაც განაცხადა, რომ რა იყო, რა გიკვირთ, ჩემი წინაპრებიც არიან ჰოლოკოსტის მსხვერპლი და დიახ, მათ მკვლელობაში მონაწილეობას ღებულობდნენ პოლონელები და პოლონეთი, რამაც ისევ ძალიან სერიოზულად დაძაბა ისრაელსა და პოლონეთს შორის ძალიან სერიოზულად გაუარესდა, მოდით ესე ვთქვათ. იგეგმებოდა ვიშეგრადის ქვეყნების გასვლითი სამიტი იერუსალიმში. ვიშეგრადის ქვეყნები შევახსენებ ჩვენ მაყურებელს, არის უნგრეთი, პოლონეთი, ჩეხეთი და სლოვაკეთი. ეს სამიტი, ეს ორგანიზაცია ამ ფორმით არსებობს 1991 წლიდან, მაშინ ჩეხოსლოვაკია იყო დამფუძნებელი ვაცლავ ჰაველი და მერე როცა გაიშალა უკვე გახდა V4, რომელიც აღნიშნული და მხარდამჭერია სხვათა შორის მთელ რიგ პროექტებში საქართველოსი. ვიშეგრადის ფონდი ეს გასვლით ღონისძიებებს ახორციელებს სამიტებს. თანაც რატო არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ისრაელიც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორები არიან და მათ შორის ურთიერთ დამოკიდებულება და ურთიერთობებში დაძაბულობა კარგს არაფერს არ მოხდანს. ნამდვილად ხა უბედურებასაც გვიქადის ხო ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ პოლონეთმა თავი შეიკავა საბოლოო ჯამში იერუსალიმში ჩასვლისგან. დანარჩენი სამი ქვეყნის პრემიერი ბაბიში, პელეგრინი და ორბანი ჩავიდნენ, შეხვდნენ ინდივიდუალურადაც ბენიამინ ნეთანიაჰუს, მაგრამ აი ესე ვთქვათ სიტყვის აწონ-დაწონვაში და მოზომვაში მიმდინარეობს. დღეს რუსეთის პრეზიდენტს ექნება კიდევ ყოველწლიური მიმართვა სობრანიეს მიმართ და ამას დაყრის მარგალიტებს აუცილებლად აღარ იქნება დარწმუნებული მულტფილმებზე, ბომბების და რაკეტების მულტფილმებზე, შიდა პრობლემებზე გააკეთებს ალბათ უფრო მეტ აქცენტს. ეს წინაპირობა მას შექმნა ფიზიკური მონაცემების დემონსტრირება რამდენიმე დღის წინ არაერთ გზის და არაერთ ფორმატში წარმოადგენდა. დღეს ნახოთ რა იქნება ამ მიმართულებით, თუმცა კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო დაგროვდება ერთ კვირაში ჩვენი საქმიანობის მაყურებლისთვის. იქამდე აუცილებლად უნდა წაეკითხოთ Forbes-ზე ბუკა პეტრიაშვილის ძალიან საინტერესო ბლოგებს, რომელსაც ყოველ ორშაბათს გთავაზობს გამოცემა ვებგვერდზე. ჩვენ წინ ახლა სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. რამდენიმე დღეში მსოფლიოს ცნობილი საერთაშორისო ბრენდი Nokia smartphone-ების ერაში ახალ მოდელს წარადგენს. საერთაშორისო მედია წერს, რომ ზამთრის მიწურულს ფართო საზოგადოებას ახალი მობილური აპარატით 5 კამერით და light ტექნოლოგიით წარადგინებიან. ვარაუდობენ, რომ სწორედ ეს აპარატი დაიკავებს პირველ ადგილს ბაზარზე, როგორც smartphone-ის საუკეთესო კამერით. კიდევ რამდენიმე მობილური აპარატის წარდგენის მოლოდინშია მსოფლიო, თუმცა Nokia-ს მიმართ სენტიმეტრებმა და მოლოდინებმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭერბა. დარწმუნებული ვარ, საკუთარი განცდები აქვს ბექა ბაციკაძესაც, რომელიც საქმიანი
დილის სტუდიაში შემოგვიერთდა. თავისთავად ცხადია, დილა მშვიდობის, მიესალმე მაყურებელს. ამ განცდებს აქვს ძალიან მარტივი მიზეზი, სულ რაღაც 20-25 წლის წინ, როცა საქართველოში ფაქტობრივად პირველი მობილურები გამოჩნდა, სულ რამდენიმე ბრენდის ტელეფონი არსებობდა და მათ შორის Nokia-ს თავისი საპატიო წილი და ადგილი ეკავა. დროთა განმავლობაში კომპანიამ smartphone-ების ბაზარზე გამოჩენის პარალელურად განსხვავებული შეთავაზებები ვერ წარადგინა, თუმცა ის სიახლე, რომელზეც ანასაუბრობდა, თავისთავად ახალ მოლოდინებს აჩენს. ამ ყველაფრის ფონზე შეუძლებელი იყო საქმიანი დილის ფორმატში ამ სტუდიაში არ მოგვეპატიჟებინა ჩვენი შემდეგი სტუმარი. ეს შესაძლებლობა აუცილებლად უნდა გამოგვეყენებინა. საქართველოში მყოფი რობერტ სევერსკი, HMD გლობალის აღმოსავლეთ ევროპის რეგიონის გენერალური მენეჯერი შემოგვიერთდა სტუდიაში. მადლობა მას იმისთვის, რომ არის ჩვენთან სტუმრად და მასთან საუბარში დახმარებას გაგვიწევს ასკურავას ცენტრი. კიდევ ერთხელ მადლობა მათ ამ დახმარებისათვის. Hello. Hello. Good morning. მოკლედ დავიწყოთ საუბარი. Nokia წელს სიახლეებს გვთავაზობს, ამის შესახებ ჩვენ მაყურებელს უთხარით. რამდენად გვაქვს შესაძლებლობა, რომ თქვენგან მოვისმინოთ, რა სიახლეები შეიძლება იყოს მომხმარებლებისათვის შეთავაზებული, რა თქმა უნდა, იმ კონფიდენციალურობის დაცვით, რომელიც კომპანიას გააჩნია. Yes, Nokia has introduced Nokia-ს წარმოადგინა 2 years when we established the ბოლო 2 წლის განმავლობაში, როდესაც ჩამოყალიბეთ GM გლობალი, დაახლოებით 15 smartphone-ი გამოუშვით, ბოლო ვერსია გახავთ 1.8, სადაც Android-ის უკანასკნელი ტექნოლოგიებია გამოყენებული, ასევე on Sunday ორშაბათს კვირას კიდევ სამ ახალ კვირას და ორშაბათს სამ ახალ მოწყობილობას არ მოგედგენ თუ სამწუხაროდ ვერ გეტყვით მაგრამ სხვადასხვა ფასის სეგმენტში და სხვადასხვა მომხმარებლების საჭიროებების მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად წარმოადგენთ ყველა მაღალი დონის მომხმარებლებისთვის, როდესაც სურვილი აქვთ მაღალ ტექნოლოგიური მოწყობილობები გააჩნდეთ, ეს საკმაოდ სოლიდური, სანდო და ისეთი მოწყობილობებია, რომლებიც საუკეთესოს თავაზობთ smartphone-ების შემქმნელები ერთმანეთს განსხვავებული მახასიათებლებით ეჯიბრებიან. რა არის Nokia-სათვის მთავარი, რითიც ის ბაზარზე აპირებს, რომ რაღაც პაუზის შემდეგ დაიმკვიდროს ადგილი და დაიბრუნოს ის მომხმარებლების ლოიალობა, რომელიც წლების წინ საკმაოდ მაღალნიშნულზე იყო. We have two factors. ორი ფაქტორი გაგვაჩნია. პირველი გახლავთ მაგარი და მეორე რბილი უზრუნველყოფა. მყარი უზრუნველყოფის თვალსაზრისით ყველა ცდილობს მაღალი ტექნოლოგიური პროდუქტი შექმნას, მაგალითად 30 მეგაპიქსელიანი, 20 მეგაპიქსელიანი კამერა. პირველად ამას უყურებს მომხმარებელი, შემდეგ რამდენად სწრაფად მუშაობს, რა მეხსიერების შესაძლებლობები გაგაჩნიათ. დასაწყისში როდესაც Nokia-ს თავიდან გაშვება მოხდა ბაზარზე, ჩვენ უნდა შეგვექმნა კარგი მოწყობილობა კონკრეტული ფასის სეგმენტისთვის, რაც შესაძლებელი გახდა. ბოლო ტექნოლოგიებს ვამონტაჟებთ მოწყობილობას და ვაკვირდებით, როგორ ფუნქციონირებს, როდესაც რას თავაზობთ მომხმარებლებს. დიახ, მივყვებით მეგაპიქსელების ტენდენციებს, მაღალი გარჩევადობის ეკრანებს 4 დიუმი, 5 დიუმი და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება რა კარგად არ იცნობს საზოგადოება და ეს არის ვიზიტის მიზანი ჩემი საქართველოს. ჩვენ ვცდილობთ შევქმნათ ისტორია, რომელსაც გადავცემთ მომხმარებლებს. Imesangashit tu ras armoadgens Nokia. The heritage of Nokia is that Nokia was carrying customers through the journey of using the device. მოწყობილობის თავისებურად მოგზაურობას თავაზობს მომხმარებელს. 10-15 წლის თუ იყენებთ, თუ ყიდულობდით Nokia-ს 2-3 წლის ზოგი დღემდეც იყენებს, განმავლობაში შეიძლება გამოყენება მომხმარებლებს და დღეს რასაც თავაზობთ. ეს გახავთ უნიკალური პერსპექტივა. თუ შეიძლება Nokia 5, Nokia 3. Nokia 5, Nokia 3-ს დღეს შეგიძლიათ საბოლოო ვერსია Android-ის, Android 5-ის რბილი უზრუნველყოფით ზოგი უფრო magari
აჭარბებს ჩვენ კონკურენტებს. We are granting the end users that if you მოხმარებელს for the next 3 yeyears. ვეუბნებით რომ თუ შეიძენთ Nokia-ს დღეს და Android-ის ახალ ვერსიას წარმოადგენს Google, უკვე გექნება თქვენ. თუ იყენებთ bank accounts, email-ებს, საბანკო ანგარიშებს მოწყობილობაზე, ყველა იყენებს ამას. The flow of the Google Pay is coming to across the world from Western Europe to the east part of Europe, even in Georgia, even though that I don't know the თავისებურად ტალღა რომელიც ევროპას საქართველოს აღწევს სიმბარათების საკრედიტო ბარათების თვალსაჩინო იმის იმას თუ გავათვალისწინებთ საქართველოს მოსახლეობას გააჩნია სამი ბარათი ამისთვის უსაფრთხოების ინსტრუმენტები აქვს უსაფრთხოების განახლება ხდება ყოველ 30 დღეს და ეს გარანტია მოხმარებლებისთვის რომ ყოველთვის ადაპტირებული იქნება და ყოველთვის დაცული რაც განსხვავდება ჩვენი კონკურენტებისგან devices which are using the platforms Android რომელიც იყენებს პლატფორმას of the software from the security software is უსაფრთხოების დაცვით 30 days so you are 90 ამაჩვენებელი ჩვენთან 130 ქართული ბაზრისთვის იქნება ავტომატურად ხელმისაწვდომი და მათ შორის ქართულ საბანკო სისტემაზე და ასე შემდეგ მორგებული this is the okay two different things. First of all, we are spreading the rolling out the monthly security updates worldwide. საფრთხოების ადაპტირების მექანიზმს სოფლიო მასშტაბით უშვებთ და დისტრიბუტორი გოლეთიანის თვალსაზრისით 2 ივლისში Nokia 3, Nokia 5, Nokia 6 შევიდა სადისტრიბუციაში. Nokia 5, რომელიც დავასრულეთ 4 თვის წინ ამ მოწყობილობის და ვინც შეიძინა They have received the latest მიიღეს საბოლოო უსაფრთხოების პაკეტი. უკანასკნელი უმაღლესი დონის უსაფრთხოების პაკეტი და საქართველოს ნამდვილად არ ჩამორჩება სოფლიო ტენდენციებს. მეორე Google როგორ დაასრულებს დისკუსიას საქართველოს ბანკებთან. აი ამ ორ მხარეს შორის ამაზეც არის ესე ვთქვათ დამოკიდებული განვითარება ჩვენ მონაწილეებს არ ვიღებთ ამ დისკუსიებში, ამ განხილვებში, მაგრამ მოგვიანებით რა თქმა უნდა ამის რეალიზაცია მოხდება დასავლეთ ევროპაში ვიყენებთ განსხვავებულ აგრეთვე პარაბანკ პლატფორმებს მათთვის ვინც ევროპაში სოფლიოში მოგზაურობენ არსებობს პარა exchange banks გაცვლის ბანკები რომლებიც თავაზობენ აპლიკაციებს რომლებიც გამოიყენება ონლაინ რეალური დროის რეჟიმში დამატებითი გადასახადის გარეშე რომელიც Google Pay-ს იყენებს აღნიშნული პლატფორმები აი ეს საქართველოშიც იქნება ხელმისაწვდომი ადრე თუ გვიან ბატონო როგორ მიიღო მომხმარებელმა თქვენ შექმნილი სისტემაც Windows-თან გადახვედით Android-ზე დღეს რა მოთხოვნებია თქვენი დაკვირვებით როგორ ვითარდება თქვათ ეს პროცესი მომხმარებელთან ურთიერთობის რომელსაც ნუ პრინციპში განვითარება აქვს იმიტომ რომ უკვე ახალ მოდელებს უშვებ და შესაბამისად ითვალისწინებთ მოთხოვნებს ხო როგორ მიიღო მომხმარებელმა ახალი Nokia well it's vary from country to country. სხვადასხვა ქვეყნებში განსხვავებული სურათია. Microsoft were on the particular market with Windows. მაგათად Windows-ით სხვადასხვა ბაზარებზე იყო წარმატება. ძნელი იყო რა თქმა უნდა Android-ის ჩამონტაჟებით პოზიციების მოპოვება. During the Microsoft times in the business in Poland we had Microsoft-ის დროს პოლონეთში ხელმძღვანელობდი ბიზნეს მიმართულებას 70% market share with Android. 70% ქონდა საბაზარო წილი Windows-ით და პირველი წლები როდესაც year of disappearing from the market when we come back ბაზარზე აღარ ვიყავი და დავბრუნდით ახალი Nokia-ის პორტფელით Android-ის პლატფორმაზე ნახავთ მძიმე დრო დაგვიჭდა აი who should be the business oriented business oriented ადამიანებთანაც კი საუბარი Android-ზე ამჟამად they don't even have a clue that we are right now for the last 2 years on Android ზოგიერთ წარმოდგენა არ აქვს ბოლო 2 წელი Android-ის ბაზაზე მუშაობთ how to establish our relationship with the საოჯო საფრთხეების მეშვეობით მუშაობთ მოხმარებლებთან ურთიერთობის დასამყარების PR აქტივობების კომუნიკაციის Facebook-ის გამოყენებით
რათა დაპირება მივიტანო ჩვენ მოწოდებლებამდე, მოხარებლებამდე, რომ ბატონო ადრე Windows-ით მუშაობდი და Android-ით. მეკითხეთ გოლეთიანის და თქვენი ურთიერთობაზე, იმიტომ რომ ჩემს მეხსიერებაში Nokia-ს გახსენებისას ბრენდი გოლეთიანი პირველივე დღეებიდან ასოცირდებოდა. ხო, ძალიან შთაბეჭდავი იყო ის კომპანია, რომელიც წლების განმავლობაში ამ კომპანიას ჰქონდა Nokia-სთან დაკავშირებით. უახლოეს მომავალში რა შეიძლება ვთქვათ ქართულ ბაზარზე, ქართული მომხმარებლებისათვის რა კონკრეტული ვთქვათ სიახლე იქნება განსაკუთრებით საინტერესო. From the very beginning, this company დასაწყისიდანვე აღნიშნული კომპანია Nokia-ს მხარდაჭერი გახდა ქართულ ბაზარზე და მრავალი პროცესი ჩამოყალიბეთ წარსულში მასთან ერთად. ერთ-ერთი საუკეთესო ქსელი აქვს ურთიერთობებისა ბაზარზე გაყიდვების ჭრილში ყველა იმ სავაჭრო კომპანიისთან შედარებით, რომელიც მობილურ ტელეფონებს იდის ბაზარზე. გლობალური ორგანიზაციის თვალსაზრისით უნდა გაითვალისწინო, რომ დაახლოებით 18,000 თანამშრომელი ყავდა Nokia-ს. დღეს 400-ზე მეტია მხოლოდ. ჩვენ ყველა ბაზარს ჯერ ვერ მოვიცავთ პირდაპირ. ამიტომაც ვახდენთ აღდგენას ურთიერთობებს მათთან, ვისაც ვენდობით. ვინც სანდო მოთამაშეა ადგილობრივ ბაზარზე და ვფიქრობთ, რომ აი ჩვენი პარტნიორი საუკეთესოა. და ეს იყო ჩვენი არის კარგი შესაძლებლობა ნამდვილად ქართველი მომხმარებლებისათვის. მადლობა ამ შეფასებისთვის, რომ ქართულ კომპანიაზე ეს შეფასება კეთდება და თავის მხრივ ალბათ გოლეთიანს ეკუთვნის შესაბამისი მადლობა, რომ ასეთი პარტნიორობის შენარჩუნება ამ დროის განმავლობაში მოახერხეს. მე წარმატებას გისურვებთ და იმ დობის დაბრუნებას მომხმარებლებისგან, რომელიც წლების წინ Nokia-ს მიმართ უდაოდ არსებობდა და საქართველოში განსაკუთრებით, როდესაც მობილური ოპერატორები აქტიურდებოდნენ და პირველად მობილური აპარატები გამოჩნდა, ნამდვილად იყო Nokia-ის ბრენდი, რომელთან დაკავშირებით ყველას თავისი დამოკიდებულება ჰქონდა. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. რობერტ სევერსკის HMD გლობალის აღმოსავლეთ ევროპის რეგიონის გენერალურ მენეჯერს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში და მე მაყურებელს შევახსენებ, რომ სიახლეები ამ კომპანიისაგან უკვე ახალი smartphone-ების დახმარებით რამდენიმე დღეში გვექნება შესაძლებლობა, რომ ვნახოთ უშუალოდ იმ პრეზენტაციას, რომელსაც კომპანია საერთაშორისო ბაზრისთვის გამართავს. მადლობა კიდევ ერთხელ გოგა ასკურავასთან თარგმანში დახმარებისათვის. ახლა გრძელვადიან ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, ნახოთ როგორი ამინდი გლოვდება მომდევნო 3 დღის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით და რამდენიმე წუთში გებრუნდებით. ხარი ჩარო. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია Orion ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია Orion ჯგუფი.
საქმიანობის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ერთილას ვიდრე საქმიანობის სტუდიაში შემოვერთებოდი, სახლიდან სამსახურამდე გზაზე სრულიად საოცარი ამბავი აღმოაჩინე და ამის შესახებ მაყურებელს მალევე და არაერთხელ მოუყვევი კიდეც. რაზე ვსაუბრობ, თქვენც მიხვდებით, თებერვლის პირველი კვირის ბოლოს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში საკუთარ კაბინეტში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასულ ლიდერ ქალებს, მათ შორის საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელს ნინო ზამბახიძეს უმასპინძლავ. თეთრ სახლში შტატების პრეზიდენტმა ქალთა გლობალური განვითარების და წარმატების ინიციატივას მოაწერა ხელი. ამ ხელმოწერის პროექტის ავტორ პრეზიდენტის მრჩეველ ივანკა ტრამპთან, შტატების სახელმწიფო ვაჭრობის ხაზინის მდივნებთან და რამდენიმე ქვეყნის წარმატებულ ქალთან ერთად. რა თქმა უნდა, ნინო ზამბახიძეც იქ იყო. ოვალურ კაბინეტში მისი სიტყვაც მოვისმინეთ, ნიუ-იორკშიც არ მოვასვენეთ და ეთერშიც ჩაგვერთო, დღესაც შემოგვიერთა და ერთგვარად ამ თემის გაგრძელებას ვაპირებთ, უბრალოდ სხვაგვარად შეუძლებელი იყო, სწორედ ქალთა გლობალურ განვითარებაზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე და მაგდა მაღრაძე 1000 ლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი გვერდებიან სტუდიაში, სწორედ მათთან ვიწყებთ საუბარს იმ საშუალებებზე, რაც 1000 ლეულის გამოწვევის ფონდის მხრიდან ქალებისთვის არსებობს საქართველოში. დილა მშვიდობის მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუდიაში. მიხარია დავუბრუნდი მშობლიურ სტუდიას, დარწმუნებული ვარ ტრამპმა აქაურებაც მოიკითხა, ხა ისევ ვერ დარჩენებოდა. ჩემი გადაცემა 4 შაბათს და ეხლა გადაცემა 4 შაბათს. ყოველდღე უკვე გაზიარებს საქმიანობას. და ტვიტავს. ძილის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო პირადად ჩვენთვის, საქართველოსთვის და ძალიან ბევრი ქალისთვის, რომელიც გეგმავს, რომ მომავალში რაღაც გააკეთოს, ან დღეს არის ჩართული ამა თუ იმ პროექტში და არის ბევრი გამოწვევის წინაშე. ისევ როგორც კაცებით, ქალები განსაკუთრებით არიან მით უმეტეს ბევრი გამოწვევის გადალახვის წინაშე. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, ცოტა ხა ჩვენ სიხარულს რომ დისტანცირება გავუკეთოთ, ის ხელმოწერა, რომელიც შედგა თეთრ სახლში. რას ნიშნავს, რა შესაძლებლობას იძლევა საქართველოსთვის და რა ახალ პროგრამაზე და რა ახალ ეტაპზე შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ. ანა, მოგესალმები, მადლობა მოწვევისთვის და მიესალმები ჩვენ მაყურებელს. პროექტი, რომელიც დაანონსდა, არის WGDP, და რაღაც ერთგვარი ესეთი სახელიცადი, ხო, GDP-ში, ანუ მშპ-ში ქალის როლი რამდენად შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს, მოიცავს 3 მიმართულებას. პირველი არის მეწარმეობა და ხელმისაწვდომობა ფინანსურ რესურსზე, მეორე გახლავთ განათლება და განსაკუთრებით პროფესიული განათლება და მესამე არის, რომ იმიტომ რომ ეს ორი შედგეს და იყოს მდგრადი, უკვე ადვოკატირება და საკანონმდებლო ინიციატივები. პროექტი არის 50 მილიონიანი, როგორც დაანონსდა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტის ფული არ იქნება და კერძო სექტორის როლი უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და გაცხადებულად არის რამოდენიმე კომპანია, რომელიც ამ პროექტში ერთვება და შესაბამისად მათი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მათ ქვეყნებში, სადაც ისინი ოპერირებენ, დაეხმარებიან ქალების მეწარმეულ სულისკვეთებას და შემდეგ უკვე მიცემენ მათ საშუალებას, რომ ჩაერთონ ეკონომიკაში. რამდენად საქართველოსთვის იქნება ეს პროექტი, ჩემთვის ცნობილი არ არის, იმიტომ რომ ეხლა ჩამოყალიბდა, ეხლა მოეწერა პრეზიდენტი ტრამპის მიერ მემორანდუმს ხელი და რამდენად იქნება ამის აღსრულება საქართველოში, არის, თუმცა კი იყო საუბარი იმაზე, რომ 50 მილიონი მე მომქონდა და ძალიან გავეხარდებოდა, რომ საქართველოს ქალებს მოხმარებოდა ეს 50 მილიონი, თუმცა საუბარი არის იმაზე, რომ განვითარება და ასევე ნაკლებად განვითარებად ქვეყნებში ეს პროექტები დაიწყება 2025 წლამდე გაგრძელდება და მათი ამოცანა არის, რომ დაახლოებით 50 მილიონი ადამიანი მოიცვან. რამდენად გააკეთებენ ამას და როგორ მოხდება ამისი იმპლემენტაცია, ეს ჯერჯერობით უცნობია. დიახ, ალბათ მაგდა. ჩვენ არაერთხელ თქვენთან ერთად ამ სტუდიაში თქვენს გარეშე არც გვისაუბრია ქალი მეწარმეობის განვითარებაზე როლზე 2014 წლიდან, როცა ჩვენ საქმიანი დილა დაიწყო რომ მიუყვეთ თქვა ამ პროცესს. მას შემდეგ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის, განათლების, გამბედაობის, არ ვიცი, ამ კუთხით რა შეიცვალა და თქვა აი აქამდე როგორ მივედით წლების განმავლობაში, რომ ამ პროგრამაში ჩვენც ვიყავით
ალბათ ნიუ იყო წარმოდგენილი იქ ხელმოწერის ასე შემდეგ, ანუ იქამდე როგორ მივედით ამ წლებში? შუა ბენეფიციარი იყო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მივესალმები თქვენს მაყურებელს, ძალიან მიხარია რომ ხალხო ნინოს მიეცა საშუალება ყოფილიყო თეთრ სახლში წარმოდგენილი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ქალ ლიდერთა შორის. ეს არის ახალი ინიციატივა, რომელსაც შეუერთა ათასწლეულის გამოწვევის კორპორაცია და არაერთი სხვა ამერიკის შეერთებული შტატების დახმარების სააგენტო, მათ შორის USAID, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო და სხვა მრავალი სააგენტო, რომელიც საქართველოში უკვე 20 წელიწადზე მეტია მოღვაწეობს და არაერთ პროექტს ახორციელებს, რაც ხელს უწყობს ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას. თქვენ იცით, რომ ათასწლეულის გამოწვევის კორპორაცია ეს ამერიკის მთავრობის ერთ-ერთი სააგენტო გახლავთ, რომელიც საქართველოში უკვე 13 წელია მოღვაწეობს და ჯამში 500 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტი აქვს ჩადებული სხვადასხვა პროექტში. მათ შორის ქალბატონმა ნინომ მიიღო მონაწილეობა როგორც პირველ კომპაქტში, რომელიც 2005-დან 2011 წელს ხორციელდებოდა, ასევე მეორე კომპაქტში, რომელიც ახლა ხორციელდება და ის გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი თვალსაჩინო ბენეფიციარი. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქალბატონ ნინო წარგვედგინა ამ მნიშვნელოვან ახალ ინიციატივაში, ინიციატივის დაანონსებაში მონაწილეობის მისაღებად. რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ პროექტები და ამერიკის დახმარება, რასაც საქართველოს იღებს, გაგრძელდება ქალთა ეკონომიკური გაძლიერების სექტორში და ყველა ის პროექტი, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, მიზნად ისახავს და გამჭოლი პრიორიტეტი გახლავთ, რომ ქალთა ჩართულობა როგორც პროფესიულ განათლებაში, ასევე განათლების, ტრენინგების სხვა საშუალებებში იყოს ძალიან კარგად წარმოდგენილი. რაც ეხება ამ ინიციატივის და სხვა ამერიკის მთავრობის დახმარებით განხორციელებული პროექტების შედეგებს, ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქალთა ჩართულობა პროფესიულ განათლებაში ბოლო პერიოდში არის გაზრდილი, ასევე არის გაზრდილი ქალთა ჩართულობა ეკონომიკურ საქმიანობაში, რაც თავისთავად ცხადია გახლავთ სწორედ იმ პროექტების და ისეთი აქტიური და წარმატებული ადამიანების დამსახურება, როგორიც არის ქალბატონ ნინო და სხვა არაერთი ქალი ბიზნესმენი, ფერმერი, რომელიც განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ არატრადიციულ ქალებისთვის არატრადიციულ პროფესიებში და დარგებში ერთვებიან. რადგანაც ჩვენი ფონდის პრიორიტეტი გახლავთ, რომ ისეთი დარგები გავაძლიეროთ ქვეყანაში, რაც ქვეყნის ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანია, ეს არის ძირითადად საინჟინრო, საბუნებისმეტყველო, სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, სადაც ქალები იმდენად წარმოდგენილები აქამდე არ იყვნენ, განსაკუთრებით საინჟინრო მიმართულებებში. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა პროექტში დავნერგოთ მიდგომები, რომელიც ხელს შეუწყობს, რომ ქალებმა სტერეოტიპები, ასე ვთქვათ, გვერდზე გადადონ, დაძლიონ და ჩაერთონ ამ ახალ შესაძლებლობებში. საბოლოო ჯამში, აი დღესაც გვაქვს ჩვენ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, სადაც საუბრობთ, როგორ უნდა მოვიზიდოთ ქალები პროფესიულ განათლებაში, საინჟინრო, საბუნებისმეტყველო დარგებში და ამერიკის გამოცდილებას ვუზიარებთ ქართველ პროვაიდერებს პროფესიული განათლების. ნინომ წაღან თქვა, რომ ჯერ არ ვიცით რა წილი ეკუთვნის ამ 50 მილიონიდან საქართველოს ან რის მოპოვებას შეძლოთ. რაზე გაქვთ თქვენ ორიენტირი, რა წინადადებებით მიმართავთ ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას და რაზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები? როგორც ვიცით, დღეს დასრულებულია მეორე ეტაპიც, რაზე შეიძლება გქონდეს თქვათ ორიენტირი 2025 წლამდე ამ ახალი დოკუმენტიდან გამომდინარე, რომელზეც ხელი მოეწერეთ. როგორც უკვე აღინიშნა, ეს ახალი ინიციატივა აერთიანებს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის რამოდენიმე სააგენტოს, ეს არის საერთაშორისო დახმარების სააგენტოები და აღნიშნულ სააგენტოებს ექნებათ პროექტები, რომლებიც ხელს შეუწყობს ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას იმ სამ პრიორიტეტის მიხედვით, რაზეც ნინო მისაუბრა და შესაბამისად ჩვენ ეხლა გვაქვს მოლაპარაკებები ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციასთან, რომ საქართველოს მომავალში გააგრძელოს მათთან თანამშრომლობა. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ათასწლეულის გამოწვევის მეორე კომპაქტი წლის ბოლოს უკვე სრულდება და დაახლოებით 1 წლის განმავლობაში იქნება პროექტის შემაჯამებელი პერიოდი და იმედი გვაქვს, რომ ამ პერიოდში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობასთან გაგრძელდება და არაერთი ახალი პროექტი გვექნება, მათ შორის ქალთა ეკონომიკური გაძლიერების მიმართულებით. შენ ახსენე კერძო სექტორი და განსაკუთრებით გამოყავი ამის მნიშვნელობას რაში ხედავ, რაში გამოიხატება, რატომ არის უფრო მეტად მნიშვნელოვანი ეს თანხა საიდან წამოვა, როდესაც საუბრობთ
პრინციპში ჯამურ ერთიან თახაზე და რა სიახლე შეიძლება იყოს ასეთ პროექტებში, როდესაც უკვე კერძო ბიზნესი დაინტერესდება, მათ შორის განვითარებად ბაზრებზე და შედარებით ნაკლებად განვითარებულზე კიდევ უფრო ქვეყნებში კონკრეტული ბიზნესების მხარდაჭერის მიმართულებით. ქალების ნაწილში განსაკუთრებით საინტერესო მიმართულება. რაც გაჟღერებული იყო ამერიკაში, იყო ის, რომ თუ გვინდა შვიდობიანი, უსაფრთხო და განვითარებული მსოფლიო, მაშინ მეტი ქალი უნდა იყოს ჩართული ეკონომიკაში. ქალების ჩართულობა ეკონომიკაში არ არის მხოლოდ ის, რომ ისინი საკუთარი ბიზნესის მათ დაიწყონ საკუთარი ბიზნესი, არამედ მათ ხელს უნდა უწყობდნენ სხვადასხვა დიდი კორპორაციები და კომპანიები, რომლებიც უკვე აქტიურად არიან ბაზარზე, მათი დასაქმების კუთხით, მათ ჩართულობას, გადაწყვეტილების მიღების პროცესში თქვენ მოგეხსენებათ, რომ არსებობს სტერეოტიპები, რომლებიც ნელ-ნელა იმსხვრევა, თუმცა ეს გამოწვევა მაინც დგას, მხოლოდ საქართველოს არ არის გამონაკლისი, მე მოვისმინე საერთაშორისო პრაქტიკა და ძალიან ბევრი პრობლემა მათაც უდგათ ქალთა ჩართულობის კუთხით, იგივე სამეთვალყურეო საბჭოებში, იგივე მაღალ პოზიციებზე, მაინც ნაკლებად ჩანან ქალები, სწორედ მათ თხოვეს დიდ კომპანიებს, რომ მათვე გაუწიონ დახმარება, რომ ნელ-ნელა მოხდეს მათთვის როგორც ეკოსისტემის და ხელშემწყობის, ვთქვათ, პროექტების განხორციელება, მათი განათლების უზრუნველყოფა, იმიტომ რომ მარტო საქართველოს არ არის, ვთქვათ, იმ ნაწილში, რომ ყველაფერი კაცებისთვის იყო და კაცი დომინანტი იყო, ქონების ნაწილშიც, განათლების ნაწილში ეს პრობლემა ბევრ ქვეყანას უდგას, ამიტომ შესაბამისად ეს გამოწვევა, რომელიც მათ აქვს, ჩათვალეს, რომ არ შეიძლება კერძო სექტორის ჩარევის გარეშე ეს მოხდეს, იმიტომ რომ ისინი ვინც უკვე ფეხადგმული არიან ბაზარზე, თუ მათ არ შეუწყოს ქალების ეკონომიკურ ჩართულობას ხელი, ძალიან გაჭირდება, რომ მხოლოდ ბევრი წვრილი მეწარმე შეიქმნას ქვეყანაში, ხო? ეს შეიძლება იყოს როგორც ტრეინინგის ნაწილი, შეიძლება იყოს მენტორობის ნაწილი, შეიძლება იყოს მათი დაკავშირება ბაზართან, ან ისინი იყვნენ სერვისის მიმწოდებლები იმ დიდი კომპანიებისთვის, თუმცა ჩაითვალა, რომ მათ გარეშე ამის გაკეთება წარმოუდგენელი. საერთაშორისო დონეზე ასეა, რომ იქაც ესეთი გამოცდილება არის, თქო საშუალო ხელფასი საქართველოში ქალების ბევრად ნაკლებია, ვიდრე ესეც ხო მოტივაციის ნაწილია ერთ-ერთი. აი მოტივაციის მხრივ რა აკლია დღეს ქართულ ბაზარს, ну საერთაშორისო გამოცდილება რო წამოვიღოთ. თქვენ ახსენეთ, რომ კერძო სექტორია მნიშვნელოვანი აქ. სხვადასხვა ქვეყნებმა მიიღეს რეგულაციები, თქო პარლამენტში, სამთავრობო სტრუქტურებში იყოს რაღაც პროცენტულად ქალები წარმოდგენილი, ხო? მაგრამ ეს რეალურად ვერ წყვეტს ბოლომდე პრობლემას. ზოგადად საერთაშორისო გამოცდილება რაც ამბობს ხელოვნურად ჩარევა ყოველთვის ძალიან რთულია, იმიტომ რაც მეტად ერევი ხელოვნურად და ქმნი რაღაც ხელოვნურ ჩარევას, კოტირებას, ეს უნდა მოდიოდეს თვითონ ადამიანისგან და უნდა მოდიოდეს იმ ნაწილისგან, ვისი ჩართვაც ჩვენ გვინდა, იგივე ეს იქნება განათლებაში, პოლიტიკაში თუ ეკონომიკურ საქმიანობაში. ეს გამოწვევა ყველგან დგას, რომ ქალები ისეთი აქტიურები არ არიან, როგორიც საჭირო არის, სხვადასხვა კვლევებიც ირჩეოდა, მათ შორის ბევრ განვითარებულ ქვეყანაში თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ შეიძლება მამაკაცს მეტი ქონდეს ხელფასი, ვიდრე ქალს ზუსტად იგივე განათლების მატარებელს, ზუსტად იგივე კვალიფიკაციის მატარებელს და ეს არის გამოწვეული ამბობენ იმით, რომ ქალები უფრო ნაკლებად თვითდაჯერებულები არიან და როდესაც მოლაპარაკებაზე მიდიან, თითქოს მამაკაცს უფრო რაღაცა ამბიცია აქვს უფრო მეტი, ვიდრე ქალს გააჩნია. ამიტომ ესეც შეიძლება რაღაცა ნაწილი მენტალურიც იყოს და აი ამ ბარიერის გადალახვა მოუწიოთ ქალებს და ამაზეც კი არის რაღაცა ტრეინინგები გაკეთებული იმისთვის, რომ ქალები უფრო თვითდაჯერებულები იყვნენ, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო თანხდება იმაზე, რომ ქალებსაც არანაკლებ შეუძლიათ. დამსაქმებლები მე ბოროტად იყენებენ, ხო? და მე მგონი ქალები, რომლებიც დღეს სტუდიაში არიან წარმოდგენილები, ნინო ზაბახეთის და მაგდა მაღრაძის სახით, კარგი მაგალითები არიან იმისა, როგორ შეიძლება რომ ქალებმა საკუთარი თავი წარმოადგინონ და იყვნენ სრულად თანაბარ პირობებში კაცებთან, მით უმეტეს ასეთი არჩეულებრივი შედეგები გვაქვს წარმოდგენილი. მადლობა სტუმრობისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ მაგდრესგან კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ უახლოეს მომავალში. ნინოს, შენ მშობლიურ გადაცემას შეხვედრით დავუბრუნდები აცი. უკვე ჩემი ფერმერები. შენი ფერმერები და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო ქალს გაგვაცნობ მათ შორის ამ რუბრიკის ფორმატში. მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის ნინო ზამბახის და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის და მაგდა მაღრაძეს 1000 წრეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელ დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მათთან ერთად ვასწავლებ დღეს დღევანდელ ეთერს, გემშვიდობთ ხვალ დილამდე და რა თქმა უნდა გიტოვებთ ამბავს, რომ აუცილებლად უნდა უყუროთ საქმის კურსის ეთერებს ბექა ბაციკაძესთან ერთად. ხარის რიჩელი გამოდო. ბერდე დღეს გისურვებთ.